Start streaming, მე მგონი უკვე სტრიმზე ვარ, შევამოწმოთ. ოპა, ეგ არის. გავიშვით. დღეს მაგარი სტრიმი გვექნება, ახალ ბრავლერს ვკაჩავთ რანკოს და უკვე სათაურიდან მიხვდებოდით, მაგრამ მე ხმაინც ნოთქვა ეს ყველაფერი. ოკეი, სტრიმი გაშვებულია. მოდი კომპიუტერში დავაპაუზებ. ოპა, უკვე უკვე შემოდის ხალხი, უკვე შემოდის ხალხი, მომწონს. დაველოდოთ. ოუ, ჩათი გაივსო. ჩათი გაიტენა, ვაიმე, ჩათი რა ხდება? მოიცა ტელეფონშიც გავხსნი ჩატს ბარემ. მოგესალმებით, მოგესალმებით ყველა სტრიმზე, ასევე მათ ვინც ვიდეოს სახით უყურებთ ამ სტრიმს, იმიტომ რომ ეს სტრიმი აუცილებლად დაიდება. დღეს უნდა ვიყვანოთ ფენგი რანკოს და ძე, ასე რომ თუ ავიყვანთ დაიდება. კარგი, 2 წუთი, 2 წუთი. ოპა, სტრიმზე უკვე 500 კაცი. 1000-მდე ავიდეთ და დავიწყოთ, ხო? ოკეი. ოპა, ოპა, რამდენი შემოვიდა. გამარჯობა, გამარჯობა. აი. როგორც თამბნეილიდან მიხვდით, ну ეხა სტრიმზე თამბნეილად მიყენია ფენგის ფოტო, რომელიც გვყავს 824-ზე, 824-ზე, სულ რაღაც 166000 უნდა ვიმატოთ დღეს, რათა ფენგი ავიყვანოთ 1000-ზე. ოკეი. აი, მოდი დავიწყოთ, ხო, პრინციპში. ესეც ასე. დღეს ჩვენთან ერთად იმყოფება ბილეკი, იგი არის თურქი იუთუბერი, რომელიც დაგვეხმარება ამ ბრაულერის რანკ 30-ზე აყვანაში. ნუ მისი არქის ლინკი აღწერაშია და შეგიძლიათ გამოიწეროთ. ასევე ხო, დამაფოლოვეთ ინსტაგრამზე, აი აქ არის ქვევით ჩემი ინსტაგრამის სახელი, ვისაც დაფოლოვებული არ ყავართ და რა ვიცი, თუ უყურებთ ჩემს ვიდეოებს და თუ მოგწონთ და ასევე გაქვთ ინსტაგრამი, შეგიძლიათ დამაფოლოვოთ, რა ვიცი, მადლობას გეტყვით, მადლობა. ხო, ყველაფერი X-ზე თუ არის ერთი ჩატში დამიწერეთ, ყველაფერი თუ X-ზეა, კარგად არჩანსო რა, არჩანს კარგად მითხარი. ყველაფერი X-ზე თუ არის დამიწერეთ პლუსები და ვიწყებთ თამაშს. ოკეი. მე კი ვხედავ რომ ყველაფერი კარგად არ ბოლოთ, ანუ ხმა თუ ყველაფერი X-ზეა. როგორ ტიპს უკვე დაუხურია ბრაულფასიო. კი. დავაგვიანეო არა, ახლა დავიწყე. ბრაულფასი დაუხურე რა იდეაში, დავჯემე. უფრო დავჯემე ვიდრე დაუხურე. 2000 რაღაც ჯემი დამჭირდა, მე მგონი 2000 ჯემამდე. ქვესტები დიდად არ შემისრულებია, ნუ. სულ რაღაც 3 ქვესტი იყო და რა უნდა შემისრულებინა. კაი, დავიწყეთ ხო? ყველაფერი რიგზია. აი, მე ვიმე ნოკაუტი არ გვინდა, მოდი დუო ვითამაშოთ. ოკეი. ავედი, თამაშობთ დუოს. ნახოთ აბა. ნუ ფენგი მაინც და მაინც შოუდაუნის ბრაულერი არ არის, მაგრამ როდესაც კარგი მოთამაშეა შეიძლება ერთად, ბილეკი კარგად თამაშობს და ასევე, ნუ ცუდი არ არის ყოველ შემთხვევაში, მაგრამ უფრო ჩემაზე ბრაულბოლის ბრაულერია. მაგრამ ჩვენ მაინც შევძლებთ. იმედი მაქვს რანკოს დაძე აყმანას. ოკეი. ავედით ახლა ეგრევე ცენტრისკენ. Let's go. Terili da sto. Მოდი. ახლა რენჩი ვერ მიგო. ჯერჯერობით, მაგრამ სუპერი როგორც კი მექნება. ოვოვო, ვიღაც სტუ გამოგვივარდა. ოკეი. ოფერიქსია დავიცადოთ, ავი ჰილოთ. ჩაიხა, მითხრა რომ შორიდან გავარტყა. აი არ თუ ისე კარგი სუპერი იყო, პრინციპში ცუდი სუპერი იყო, მაგრამ არ აუშავს. სუპერი მინდა, кайხარ. ოუ, რა აგრესიული იყო სტუ ალბათ, არ იცის. როგორ უნდა ეფაითოს ამ ბრაულერს, თუმცა იქიდან სტუმ გამომირაშა. აი, არ აღშოს, მე მგონი სუპერი ავავსე. მე მგონი სუპერი ავავსე, რაც კარგია. მთხილად აქ დერილს სუპერი აქვს. ოკეი, აუ იქიდან სტუმ მოდის კიდე, იმედია იმათ და უწებს ფაითს. ოპა, სუპერი გვაქვს, ძალიან კაი. კედლები ჩანგრია. ილეკმა რათა უფრო მარტივად ეთამაშოს. ოუ, ძალიან კაია, კარგად გაარტყა. დერილი ეხა მოკდება ცენტრში. მოდი. ოპა. მიდი, მოგდი შენი არა. აუ, ფაურქიები არ მქონდა, ესე აგრესულად არ უნდა მეთამაშა. ფაურქიები რომ მქონდა, მოკლავდი მანდ ორივეს უბრალოდ. ცოტა HP მქონდა და მარტივად მოკლეს. ოკეი. მიდი, ეს თიმი ვიწროვდება. კარგი ხარ, ბრო, კარგი ხარ. ეცამი ძალიან კუთხეში არ მივიდეთ. ოუ, ლიონი გვეთიმერება. იონი გვეთიმერება, მომწონს. აუ, არა, არა. მიდი. თიმინგი, ბიჭებო, არ დაგუშვათ, გეხოცებით. იმათ დაგუშვათ, იმათ დაგუშვათ, ყველაფერი რიგზია.
აუ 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 ეს ორ power cube-იანი მილიონის team-შია? არა არა, ეს ის არის მე რომ მომკლა. ეს არასწორი ის არის, მიდი დაუშვით. დაუშვით ბიჭებო, ყველამ. მიდი, მიდი. სუპერი მინდა. აუ აუ ესე ვერ გავარტყა, უნდა გავუცდი ამ კაქტუსს და ეს პდარია, ეს პდარია. კარგია. ოპა, ოპა, ძალიან აგრესიული თამაში. ოპა. აუ არა, შანსი. ო, მოკალი. მოკალი, არასებობს. არასებობს, მოკალი. აუ ლიონი გამკრალი ყოფილა. ჩან დაბალ სუპერი რო არ ქონდა ლიონს შეიძლებოდა მოგება, მაგრამ კაი იყო. კაი იყო, მომეწონა მეორე ადგილი, ცუდი არ არის, პლუს 6. ძალიან კაი. არ თვითვის კარგია. აუ იმას თუ მოკლოდი არ მეკონა. ძალიან კაი იყო. დალაიქეთ სტრიმი, სტრიმის დალაიქება არ დაგავიწყეთ, მაინც ახლა YouTube-ი კი გვაკლებს, მაგრამ მოტივაციისთვის ბევრ ლაიქს რო ხედავდე, მოიცა. ეს ტესტავს მე მგონი უჭედავს თუ არა, საუბრობთ უჭედავს. აა კონტროლებს აყენებს მე მგონი. ოკეი. ოკეი, ოკეი. დაბინდულად შანს რა შანს დაბინდულად ერთი წამი. ერთი წამი, ერთი წამი, ხარისხი შევამოწმო. არა, ყველაფერი მშვენივრად ჩანს. კარგად ჩანს. უბრალოდ შენ უნდა დააყენო YouTube-დან ხარისხი 1080p-ზე, რავი. ეგ მე მგონი არ უნდა მესწავლებოდეს, კი არ და გვესწავლებოდეს საერთოდ. უნდა იცოდეთ ახლა ყველა. ამ ხელა YouTuber-ი ბიჭები ვართ, რა გჭირთ. რაო? სტრიმი დაიდება, კი, რანკოს და ძეთ ვავიყვანთ. Thanks, დაიდება უცილებლად. წესი დავიყვანთ ახლა. არ გაგუჭირდება. აუ ეს სიმღერა ჩართავ, არ სიმღერას არ ჩავრთავ ხა მაგისტრონულად არ მაქვს ფოკუსირება მჭირდება თამაშზე. კამერა აუ არ ვიცი ეგ მეტ მაღალ ხარისხში მე რა უკვე ინტერნეტი ვერ მიკაჩავს ასე რომ ესეთ ყველა კარგად ჩანვარ აი ხა ნუ გავაპრობლემებთ. აი მაქსი და ო ო ო ო ო ო მოიცა აქ ვერ დავინ ვერ მიხდი რა მოხდა. ეს რას აკეთებს? ანუ ერთ თამაშობენ ვერ მიხდი. ძალიან უაზროდ მირაშავენ. მოდი ბას დავთიმერდეთ. ბას და ბიბი. ო ლეტს გო! ლეტს გო! თიმინგი შოუდაუნზე. როგორ ავიყვანოთ ნებისმიერი ბრაულერი რანკოს დააწე. თიმინგი მორჩა. ო შუაში გო არის. მომდი ყურადღებას მან და არ მივიქცევ. საწავიდა, აუ მაქსიმოკდა. მაქსიმოკდა. ოუ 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 ოუ. სუპერი მინდა ბიჭებო, გამარჯობათ. აუ აუ ოსი. ძალიან კაი, ერთი წამი აუ ჰილო. აუ რა მაგრამ მინდა რომ power 11-ზე მყავდეს ეს ახალი ბრაულერი, მაგრამ აუ მარჯვა შემოძმო რა ხა, რავი მეც არ ამიშავს. მკვდარი ვარ, მკვდარი ვარ. ოუ. ხარკიები მაინც ავიღე, ნუ. აუ ჯამში მაინც დავკარგე. აა გაუმარჯოს, გაუმარჯოს. არაფერი არ ჭედავს, ყველაფერი რიგზე ალბათ თქვენ გიჭედავთ. აა როგორ ხარ? ძალიან დავაგვიანე, არა, სულ რაღაც 8 წუთია რაც დავიწყე სტრიმი. ოკეი. აუ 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 ბიბი ბიბი. აუ აუ აუაცილე სუპერი არ უნდა მეცლებინა, როგორ აუაცილე, აუტომით უნდა გამომეყენებინა, აჯობებდა. პოზიციაზე ვარ, ესენი უნდა მიუფუშოთ ყველა ვარიანტში. ილად. აუ ეს კაქტუსი არ უნდა დაنگრეულიყო. ეხლა რა სამოვიფარო. რო რამე. აი გავარტყით. ესენი არ უნდა მოუშვათ. აი შევარდი, შევარდი. ბუმ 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 ბუმ. ბუმ მეთქი. ყველა გავსრისე, უბრალოდ ეხლა ბიბის 11 power cube-ი ქონდა და აუ ტიპს რამდენი აქვს? 14, მიდი. მიდი. აუ არა, შანსი არ არის, შანსი არ არის. არაუშავს. კაი იყო, მომეწონა. ეს რა იყო ტიპები გავსრის უცე. აუ ფენგი ძალიან ოუფია, ძალიან მაგარი ბრაულერია. ძალიან მაგარი. უნდა ავიყვანოთ რანკოს და აზი დღეს აუცილებლად. Hey I'm here. მოიცა Bilex moderator-ი მიუცე. What's up bro? What's up Bilex? Bilex. Okay, მოიცადარი.
Add moderator, okay. წავედით. ამოძმაო. აი ეს უბრალოდ ფენგ სუტი ის აქვს, რომ ნელა ურტყავს რა. და სპლეშ დემეჯი აქვს, მაგრამ ხა ეგენიც რო კარგი კონდეს, ისაც ხო ძლიერია, მაგრამ ძალიან ძლიერი ბრავლერი იქნებოდა. ოო, დავთიმერდით. მომწონს. კარგია. ეხა სუპერი უნდა ამოსებინოს თუ. მოდი ბრო, 1. ო, 2000 დავაკელი. 1 გარტყმით 2300. მოიცა შორს უნდა წავიდე, რომ ისე ავავსო სუპერი. ხა მოდი, ნუ გადამივლით. ბილეკ მაიკ ფოქვები აფხიგა. მედი ბრო ამოსებინე სუპერი მეორეც. ოპა, ეგ არის. ძალიან კაი. ესენი მოუკლათ. ახლა დამიწერეთ კომენტარებში, ესენი მოუკლათ თუ არა, ჩატში დამიწერეთ. გადაუარო ამათ. დამიწერეთ და რაც უფრო მეტი დაიწერება, იმას ვიზამ. კი. იო, let's go. კი. ყველა კის ვიწერს, არა. კი. ვაი მე. მოუკუდი. მაპატიეთ სტუდა ფემ, მაგრამ ჩაჩი ეხაც კი ძალიან ბევრი კი იწერება. და რამე ფორკები მქონდა? 3 ფორკები ისევ მექნება. ხო 3 მქონდა. ძალიან კაი. გაჯეტი ვეღარ გამოვიყენე, თორე მგონი არც მოკლებოდი. მოდი შევواردეთ ამას. აუ, არა, ძალიან ცუდი სუპერი იყო. ოო, არა, მყარი ვარ. ცუდი სუპერი იყო. არა უშავს. ეი კაცო, ხო გითხარი? არა, შენ გარდა იმდენმა დაწერა კი, რომ რავი ეხა. ამდენ ადამიანს ვერ უღალატებდი. ნუბი ხარო? რავი, მე რას მეკითხები? ეგ შენ უნდა დაწერო. ჩემი აზრით ნუბი არ ვარ. ჩემი აზრით ნორმალური მოთამაშე ვარ. არც ძალიან კარგი და არც ძალიან ცუდი. Oh my god, bro. That was too close. Okay. წავედით. წამოიხა ფორკები, აუფხიკო დაგ და წავედით ეგრევე ცენტრისკენ. წამო. ოო, ქვევით. ამათ აუთიმერდეთ. ოო, გვეთიმერება, bro. Team. Let's go. Superie khamosebinet. Yo! ოო, იმას 5 აქვს. 5 ფარქვი აქვს იქზევით გრომს. მოდი, ავოსო სუპერები ბიჭებო. 1, 2. მიდი შენც 1. არა, ხა მეორე აღარ, თორე მოკვდები. ნიცა. მოკლა ესენი ხალხო? მოკლა ესენი? დამიწერეთ. არა, კაი დროსია. შენ დაფა. ვაი მე. სამ ხატოა ეს პრობლემი არ შემიძლია. ყველა კი წერს, მაგრამ უკვე მოკალი. პატარა დილეი აქვს, ტიმს ალბათ 10 წამიანი. რა გინდა, ბრო, მიდი ფორკები აიღე და ამას გაურაშავი ხა. აუ, მაინც გამარტყა. შენ დაბა. კაი. სამი თემი დავრჩით. ზევით არიან ორივე წესით. მოდი გამოვიყენებ გაჯეტს, მაინც ნახოთ ახლომახლო ვინმე არის თუ არა. ოო, აქ ვიღაც არის კიდე, ხო? ამის თიმეიტი. წესით. აი, წამი. მეორე მხრიდან მოუვაროთ. ოპა, შევედით. ოო, გრომი. ჩანდაბა. არ მოკვდე, ბრო. არა, არ მოკვდე, თქო და მე მოკვდი. აუ, ის ვერ მოკვდა, არა. არა. ხოცები გადარჩი, გეხვეწები, არა. აი, არა უშავს. არა, მინუს 1, კაია. ცუდი არ არის. თითქმის არაფერი. კიდე ბევრი ვიდეოები დადეო. კი, ვეცდები.
ვეცდები რა შეიძლება ბევრი და საინტერესო ვიდეო დავდო. იმედია რან კოსტაძე აიყვან ფენქსო. იმედია. როხარა ინტერვიუ, მადლობა. ნუბურად თამაშე, ალბათ ითამაშე უნდა გეწერა. ნუ არ გამიმართლა იმ კოლც რო გაურაშე, ეგრევე გააცოცხლა თავისი ტიმეიტი და მე გრომს და იმის შორის მოხდი. სპრაუტ შორის და სამწუხაროდ ვეღარ გადავრჩი. ოკეი, ამათ შეურაშოთ, ფიქრობ. ოუ, ეს აშიშია. 4. ოუ, მოკდებიან ეხა. გადარჩა ფრენკი. აი, მეტია გრომი არ დამადგება, ვიცი რომ ცუდ ადგილზე ჩამოვედი. What's up? გაუმარჯოს, ვინც ახლა შემოხვედით. დალაიქეთ ხალხო სტრიმი. დავთიმერდეთ, მიდი. Spike. Yo, let's go. Oh, ბილეკმა დაუშვა. აუ, რვა აქვს. 11 აქვს უკვე. აუ, მიდი, გეხოცები, ეს ფრენკი მოკალით რა. მიდი. კაი ხარ მოკალი. ოპა, let's go. აუ, არ დაგვიშოთ. გეხოცები არა. ჩანდალო. ცუდი სპაუნი იყო რა უშ. მიყვარხარო, მეც მიყვარხარ ყველა. ჯიგრები ხართ. ფენქს 10-დან რამდენი ქულას დაუწერდი? 10-დან რამდენს დაუწერდი და 10. ძალიან მაგარი ბრაულერია. უბრალოდ ეხა ამ გაშილ მეპზე თვათ კარგიც არ არის, მაგრამ ბრაულბოლზე ძალიან მაგარია. მაგარი ხარო, მადლობა, ბრო. გათამაშება კი იქნება ისევ 5 ბრაულ ფასის, სავარაუდოდ, შემდეგ ვიდეოში ან რომელიმე ვიდეოში მალევე იქნება. უბრალოდ ახლა რო გავათამაშე 5 ბრაულ ფასი, სამწუხაროდ ხოლმე 3 ადამიანი გამომეხმაურა და რავი, ინსტაგრამზე ველოდები გამარჯვებულებს და არ მწერენ. სტორები მედო, ну, რა ვიცი, ვინც ვერ ნახა ეხა გამარჯვებულმა. არ ვიცი ხა როგორ მიხდება, გამარჯვა თუ არა მან, მაგრამ აქამდე უნდა მოეწერათ და სამწუხაროდ ზოგიერთმა არ მომწერა. ასე რომ, ვინც გათამაშებაში მიიღებ ხოლმე მონაწილეობას, ყურადღებით იყავით არხზე. 7 დღის განმავლობაში YouTube Story მედო. ვაი, მე შელი ხო ვიცოდი რომ შელი იყო. საუბარში გავერთე. ძალიან ბევრი კომენტარი იწერება. არ ვიცი რომელი ერთი წავიკითხო, მიჭირს წაკითხო. კაი, მოიცა, თამარს მივაქციოთ ყურადღება. იქ ისევ შელია. ოკეი, ვთიმეროთ. აუ, სუპერი, ამოვსებინეთ, ბიჭებო. მიდი. ოფერი დიგზია. ოკეი, მადლობა სუპერისთვის. აბა, რა ხდება ქვევით? აუ, შელი, გაუმარჯოს რა, ახლა შელი. დაუშვათ ამ შელის, მაგრამ ფაურკები საერთოდ არ მაქვს. ოპა, დერილი. აუ, ჯერ ისევ 5 ტიმი ვართ, რა ჯანდაბა. მიდი, მოკალით. ეგ არის, 4 ტიმი დარჩა უკვე. ესეც მოკლათ, ეგ არის. აუ, ესე ამათ უნდა დაუშვათ ეხა შელის. მიდით, ბიჭებო. მიდით, იმათ უნდა დაუშვათ. აუ, რვა აქვს. სუპერი თუნდა შევარდე, მოიცერწამი, ბოლომდე ავიხილო. 1, 2, 3, ბუმ! რა ვახარ შელი, აი, შური მაინც ხო ვიძიე? ჯიგარო. საწყალი ქოლთი. არაშოს, პირველი და მეორე ადგილი გადავინაწილეთ მაინც. დალაიქეთ სტრიმიო, კიკი, აუცილებლად. დალაიქეთ. 840. შესკავა რენდრო, ჩემი საყვარელი იუთუბერი ხარო. უღრმესი მადლობა. ყველას უღრმესი მადლობა ასეთ კომენტარებისთვის. ჩემი საყვარელი ბრაულერი, ანუ ესე არ მყავს საყვარელი ბრაულერი, მართლა არ ვიცი, ანუ იმ ბრაულერით მომწონს თამაში, რომლის მუღამზეც ვარ.
ერთ დღეს long range brawler-ებით ვარ მუღამზე თამაშის, მეორე დღეს short range brawler-ებით, ასე რომ Colt-ი თუ Bio. აი ეგეც მსგავსი კითხვა, არ ვიცი რა, ორივე მომწონს. Colt-იც რა skill brawler, Colt-ი მე მგონი უფრო skilled brawler-ია. Упро ისეთი skill-ი გჭირდება რა. Colt-ის Colt-ით თამაშისას. ასე რომ არ ვიცი, ორივე კაი brawler-ია, ვერ გამოვარჩევ ესე. Okay. ვერ გავარტყი სამცხორ და შორიდან არც ისე მარტივია გარტყმა. ფენგით. გვიან ისვის ტყვია, ზოგადად ნელა ისვის რა. ეგ მინუსი აქვს უბრალოდ. Okay, მიდი აუფუშეთ. აი კუთხეში არ გვინა ხა თამაში, ცოტა გამოვიდეთ ქვევით. მიდი, ბოლომდე სუპერი მინდა ოღონდ. მიდი, კარგი ხარ, ბრო. ერთიც, ეგ არის, შვენიერი. ოპა, მოკვდა ქროუც. აუ, სუპერი სად არ მაქვს. აუ, ძალიან გავრისკე, იდიოტი ვარ. სუპერი დაღორნა შევსულიყავი, მაგრამ ძალიან ძლიერი მგონია ეს ბრაულერი მგონია, რომ ყველაფერი შეუძლია. ეხა 7 ფორფივიანი ქროუ ვეღარ გავანადგურე. თან power 11 იყო თუ, ანუ გირი ქონდა შილდის პლუს 300. და მე კიდე მხოლოდ 3 power cube-ი. ოუ, 13 აქვს დაინამიკს. გადი იქით. თავი დაანებე. აუ. გაბრაზდა დაინამიკი. აუ, ჩვენ ორნი დავრჩით, ეხა შევამჩნიე. აი, უაზრო მოძრაობა იყო. აზრი აღარ აქვს. აი, პლუს 6. ენდრიუ ვირუს 8-bit-ი იყიდეო? არა, 8-bit-ის სკინი არ მიყიდია. ჯერჯერობით შეიძლება ვიყიდო, არ ვიცი. ყველაზე მაგარი იუთუბერი ხარო. მადლობა, ბრო. Cool Bilek, cool. გამოიწერეთ ბილეკის არხი, მოიცა, ეხა დაიწყო თამაში და მე ვნახავ რამდენი გამომწერიყავს. 30000 გამომწერზე ავიყვანთ. კომენტარებში არის მისი არხი მონიშნული და კომენტარებში აღიყო და არხის აღწერაში. რა, არხის აღწერაში, ვიდეოს აღწერაში. გადადით და გამოიწერეთ, გაუხარდება 30000-ზე ავიყვანთ. Go subscribe to Bilek's channel, guys. ოუ, ჩანდაბა. From Rama Poison. მომწამლა. მაინც მე უნდა ავიღო ეს power cube-ი, არ მაინტერესებს. გაუმარჯოს ქროუ რა ვახარ. დავთიმერდეთ გრომ, დავთიმერდეთ. სუპერ საოსებ და მოგხედავთ ბიჭებო. აი აქ ახლა ყველა ორენჯი თიმინგი გვინდა და რომელიმე თიმი უნდა დავასენდვიჩოთ მერე. აი მაგალითად ეს თიმი. მარცხენა და მარჯვენა მხრიდანაც. შევავიწროთ. ოუ, მარტო დარჩა ჯინი. ურაშავ. ოკეი, საინტერესოა. 5 power cube-ი, კარგია. ყველაფერი რიგზეა. სუპერი მინდა Spike. Spike, მიდი, აუსებინე ერთიც. ოუ, Spike-ი მოკვდება ეხა. მოდი არ მოკლათ, დავეთიმეროთ ბოლომდე. საწყალი რა უქენი ბრო. ბუმ! და ეგრევე ავავსე მეორე სუპერი, ანუ სუპერი თუ მოკლა მოწინააღმდეგეს, ეგრევე ავავსე. ისეთი star power-ი აქვს, ნუ ისეთი რა, ასეთი star power-ი აქვს Fangs. უკვე showdown-ი. მიდი. მინა იყო. ჩანდაბა. გადავრჩი. ა? სად არის ქროუ? მომგვარეთ ქროუ. ოუ, აქ არის. ბუმ, გაუმარჯოს ბიჭებო. აი მე გამიჭედა ჯანდაბა, მაგრამ მაინც მოვიგეთ. დავაგვიანეო, არ დაგიგვიანებია, სულ რაღაც 24 წუთი ავსტრია და უკვე rank 27 ფენგი. ძალიან კაი.
Andrew Instagram-ზე დააფოლოვეთო. მართალი Instagram-ზე დამაფოლოვეთ, აი აქ ქვევით არის, ან აღწერიდან გადადით link-ზე და იქიდან დამაფოლოვეთ 6000-ზე ამიყვანეთ რა, 5500-ზე ვართ თუ რაღაც და 6000-ზე თუ ამიყვანთ გამიხარდება. და ბილეკის არქივს უნდა ნახო რამდენი გამოწერზია და თუ ავიყვანეთ უკვე 30-ზე ძალიან გამიხარდება. ასე რომ სანამ ნახავ, გამოიწერეთ, აღწერაში ჩაიხედეთ. ეი, შევედით ცენტრში ეგრევე და ქვევით არის ერთ უკვე ორფარფლიანი ბროკი, საინტერესოა. ოო, MZ. ოა, aims. აუმორჯოს. ოა, ბროკ. ეს რა იყო? ვერ მიხვდი ბროკ? ეს რა იყო, ვაიმე? აუ, არა, მოვკვდი. სუპერი უნდა გამომეყენებინა, მაგრამ არ მეკვანა მაინც თუ მომკლავდა. ხელთ სუპერი აქვს. ოუ, კარგი ხარ. მოკლა, აუ, აიჰილა პაირონი. კარგი არა უშავს. მაინც მოკლა, შეარასწორო. ხო გითხარი, მაინც მოკლა მეთქი. ვაიმე, მოკდი. ედგარმა მოკლა გრომი. კაია, ჩემი ან 7 power cube აქვს, ასე რომ ეგ მაწყნარებს. მაგრამ თამაშობ ენდრიო, უღმესი მადლობა გიორგი. დალაიქეთ აუცილებლად. მართალია. ენდრიო, მე ვთამაშობ Brawl Stars-ო, ეჭვიც არ მეპარება, ბრო. ჩიგარი ხარ? მოკდი, ეგ არის. Power cube-ს ავიღოთ. დღეს აკვავს ფენგი რანკ 30-ზე. Let's go. ბუჩქებში არავინ არ არის. აუ, სუპერი ვერ დავეჯახე. აუ, არა, არ მოკდე. არა. ძალიან ძლიერია გრომი და სუპერი რო გამერტყა, მოუკლავდით, მაგრამ ვერ გავარტყი სუპერი. ჩემი ბრალი იყო, არა უშავს. ჯემებს მომცემო, ეხა ჯემები ბრო შე რომ მოგცე ყველას უნდა მიუცე მაშინ, ასე რომ გათამაშებები იქნება ხოლმე 150 ჯემის ბრაულ ფასების, ასე რომ თქვათ. და შეიძლება ჩაერთო ხოლმე. არა პრობლემა. No, yes. Bilex, it was too close. I missed my super. That's why we could not kill Grom. ცოტა ფლექსავ ეხა ჩემი ინგლისურით. ხვდებით რა. აი დაშ ხო უნდა აუხსნა. რატომაც ვერ მოვკალით? აუ. ეხვეწები ოღონდ იქა არალაგები. შელი და დაინამიკი ამ მეპზე უცნაურია. მოდი, დავთიმერდეთ. ოუ, დაინამიკი რა ლოუზე ყოფილა. აუ, ვერ მოვკალი, გაჯეტი რატო არ გამოვიყენე? ჰა, უაზროდ ვითამაშე. არა, ეს ბროკი წესით ხო გვეთიმერებოდა. არა, ჩანდამა. კი, სტრიმი დაიდება თუ ავიყვანთ ბრაულერს. სტრიმი დაიდება, კი, აბა. ჩემი დამოვიდა ისო. ძაღთან ერთად ამჯერად. კაი, მოდი. ეცეც მომაჭამს ხა ეს საკუთ. შეგიძლია მაკოსო და წახვიდე, იმიტომ რომ კონცენტრაცია მჭირდება დღეს. დუდი, აუ, გეხვეწები არა? სენდვიჩი უნდა ვჭამ. რა სენდვიჩი? ბაი, ამ უნდა გააკეთოს. მართლა? ხო. აუ, სენდვიჩი მე მეც მინდა. ოღონდ ხელსაღოთესას თუ მომიტან, თორე გავიწუწები მე და ველა. მე რა უნდა მოგიჭდა, შეიძლება? ხო და ანუ კონცენტრაცია მჭირდება და მე შენ ისეთი ლამაზი ხარ, დავიბნევი რა. უნდა ვიყვანო. ეს წაგიკითხა. ხო, დაი დავიბნევი, კომენტარები რა წამიკითხო, ასე რომ კაჩუმად ხეთ რა. კაი, ნახოთ. ოკეი. ცენტრში მინდა შესვლა. ოპა, მოკდება ეს. კაია. აუ, არა, ის ვერ მომწონს. მორტისი გვირაშავს თუ მეჩვენება? რავი, მორტის, კარგად. ნაის.
თოდუა ძაღლი დასვი გოგო. ეს წერენ. აი რას უნდა წერდნენ? ბარბარი მეყვა ხარმადულა მე ყორხთოვანი ძალიან. აჰა, გითხეს კომპლიმენტი, ახლა შეიძლება წახვიდე. ბარბარე, კონცენტრაცია მჭირდება. ხოდა მომე, სენდვიჩს არ მოგიტან ამ თორდო. სენდვიჩი არ მომიტანე და წადი ოღონდ მერე. არა. აი, მაშინ რომ მორჩევი სტრიმს მერე შევჭამ. მაინც, ხო შევჭამ მერე. იკი შენ მოერევი ორ სენდვიჩს. ვაი მე. ინაღა მომკლეს? იაზა. ხალხო დაწეთ, გინდა თომეც აკვეყო. კაი, გაიყვანე თორე ისა გამლოკა ძაღლი. ჯერ დამიწერა. რა ვერ ხედავ და გამოერთ. ტენი, ტენი თან. შაიატო დიმოდიშ. ბარბარე, წადი თავი დამანერე გეხვეწები. კიო, აგი ის წერენ არაო, ვისაც არ გინდა თორე ყოდი მეკონი ეს როგორც. კიო, უნდათ ხო და მოვა. ოპა, მოკვდი შენი. აუ აუ აუ, მე სამ ნავიხილ. მიდი, კარგად. შეიძლება აღარ დაბრუნდე. არაფერს. მოკვდი შენი. მოკდა. ეგ არის. ჩემი გაჯეტით, ნაის. ვას 50 ისევ. დაუბრუნდი. 1 2 3 წავიდა გამოუწერეთო. ხო, მოიცნა ხო. რამდენზია ბილეკი? 39900 გამომწერზია ბილეკი. ხალხო, აღწერაში ჩაიხედეთ და ბილეკის არხი გამოწერეთ. ახლა ვისთან ერთად ვთამაშობ მისი არხია. და ხშირად მისტრიმზეც შევდივარ ხოლმე და ერთად ვთამაშობთ, ასე რომ გამოიწერეთ და შეიძლება მისტრიმზე მეც ნახოთ ხოლმე, ასე რომ რატომაც არა გავახაროთ. კაი. გავეცდოთ ახლა თამაში. ჩემ ადამიან ცოტა თიამია. აია. ოპა, ლიონი. აია. მიდი, კროუნა მიფუშოთ და 3-ით მიდაურჩებით თუ მოკლავთ. გავარტყი. ოკეი, გამოვედი. ავიხილები და მოვდივარ. ვინც არ არის დამალული, ჩემი ბრალი არ არის. დაგერხათ ყველას. გაქრა ლიონი, ხილათ. ერთამ ეს ქროუნდა მოუკლათ. იქიდან ვიღაც სხვა თიმი აწუხებს, ასე რომ დავა სენდვიჩოთ სანამ დროა. ეგ არის მოკდა. სუპერი, ერთი გარტყმას და სუპერი. მიდი, ერთი გარტყმაც რა. ერთი გარტყმაც ეხვეწები. Yes, ეგ არის. ავაცილე, არა, ავაცილე, ეგ არ უნდა მეცილებინა ეგ სუპერი. ჰა, ჯანდაბა. კედელს დავეჯახე. ვამი, მიდი, მოკალი. კარგი ხარ, შენიერი. უბრალოდ მაგის თიმეიტი სად არის, არ ვიცი. ეს ლიონია, არა არის. აუ. ხილოთ. აუ, ეს არ მომწონს. აი, ეს ლიონია, მეორე ლიონი. არ კლავს ის. რატო არ კლავს? ეგ არის, ორნი დავრჩით, ორი თიმი. აუ, არა უშავს. ნუ ბევრი power cube აქვს და ფიზიკურად ვერ მოკლავდით. ნუ თუმცა გრომი მაინც მოკვდა. ჩემი სახელი თქვიო. აი, ახლა შენი სახელი რო თქვა, ყველა მაგას მთხოვს მე კომენტარებში, ასე რომ ყველას ერთად მოგიკითხოთ, არა პრობლემა, ყველანი ძალიან მიყვარხართ. არ ვიცი, ბილეკი თურქულად წერს რაღაცას. Bilek, can you type in English, please? თავის ენაზე გვიწერს რაღაცას, ხო არ გვაგინებს?
აი წავედით ეგრევე ცენტრში. წამო ბრო, წამო, წამო. წამო წავედით. აუ სამგარტყმაში რო ხსნიდე ყუთს, კარგი იქნებოდა. აი 10 პაუერის ფენგი რომ ყავდეს, თუნდაც. ისე შოპში უნდა ვნახო რა მე PowerPoint-ების ყიტვა და რაღაც ხوار შემიძლია. რას ფიქრობთ, რომ ავიყვანო Power 10-ზე ფენგი? ოუ, მოკდა. მანიერი. აუ აუ აუ, არა, ეს უკვე არ მომეწონა. ეს უკვე იქიდან ძალიან ცუდა დაგვადგა თიმი. ჩანდამა. ხვალ შეიძლება გეთამაშო? არა მგონია ბრო, ვერ ყოველას ვერ ვეთამაშები, ასე რომ მირჩენია არავის არ ვეთამაშო. ვინმე ნაწყენი ვარ დაჭეს, ხო ხტები? იგივე შემიძლია თქვა მეგობრებში დამატებაზე. ფიზიკურად ვერ დაგამატებთ ყოველას. და იდეაში ვისაც დავამატებ, მაინც ვერ ვეთამაშები, ასე რომ არ გეწყინოთ. გრომს თიმერობა უნდა, მარა მე სუპერი მინდა. ეში თიმერობით კი აოსებ სუპერს. ოო, სპაიკი ძალიან აგრესიულია. ხიოთ ბრო. ვიღაცას ურაშავს, ავარაუდოთ, საინტერესო მსხვერპლი მოძებნა. ა. ყუთი იყო ეს შენი მსხვერპლი? უბრალოდ ყუთები, იმიტომ რომ მეორე ფარქიბზეც მიდის. საინტერესოა. სუპერი მინდა სამი გარტყმა. ზევით არავინ არ არის, საინტერესო. აი, მიდი, კროუ. აუ, გარტყმა მინდოდა. გავარტყით პროქს, შესანიშნავია. რომი აგრესიულად თამაშობს, ამდროულად უაზროდ. გავარტყით, ეგ არის სუპერი გვაქვს. შვენიერი. ცენტრში მეშინი ეხა სუპერი ანიშელი არ დამხდის. თორე სხვა პრობლემებს კი მოუგებს, ეს თან 7 power cube გვაქვს. ოო, 9 power cube ანი სპაიკი. სუ დიდია, თან ბოლომდე არის HP-ზე. აი, ველოდები კარგ მომენტს ჩემთვის. ველოდები არ ვაშავ. უაზროთ. აი, ეს მოკვდება ეხა და დარჩა ბოლო თიმი. ვიცი რომ ძალიან რისკავ, მარა ვიგებ არინერვიულად. არინერვიულად, ყველაფერი რიგზეა და ყველაფერი მიდის ძალიან მარტივად. ძალიან მაგარია ეს პროლერი. სპაიქსაც კი ვაჯობე, ახურენ შენ პრინციპში უაზროდი თამაშეს. TikTok რეაქციები გადაიღე, რა გთხოვ? არ ვიცი, შეიძლება, მარა უკვე ფიქრობ გვიანია მაგისთვის. ძალიან მოძველდა ეს კონტენტი. სავარაუდოდ 30000-ზე ავიდა ჩვენი ძმა და მეგობარი ბილეკი, ასე რომ ყველას უღრმესი მადლობა, ვინც გამოიწერთ მისი არხი. ასევე სტრიმიც დალაიქეთ, 2000 ლაიქზე ვართ, ვარჯდები როგორც შემომჩნიე. ყველას უღრმესი მადლობა. ასევე დოთიას მოუკარი ჩაჩი თვალი და გაუმარჯოს ბრო, მერე წავიკითხო შენ კომენტარს. ოკეი, ფხილად. თიმერობთ? ო, მოიცა. ნუ მე ისვრი. ა, ოკეი. არ არის პრობლემა, თუ არ ვთიმერობთ, ყველაფერი გასაგებია. სუპერი მინდა, რაც შეიძლება მალე. აია, გავარტყი მაქს. მიდი, კიდე მაქს. ოო, ხო, თიმერობა, ოღონდ სუპერი თან. თან სუპერი. არ დაგვავიწყდეს მაქს. სუპერი მინდა. ეგრე, კაი ბიჭი. მოდი, შენს გამარტყევინე, ყველაფერი რიგზია. სუპერი ავავსე. მოყვები. აუ, იმას რა უნდა ჩემგან? რა ტვინი შემიჭამა? ვერ გავიგე მეთიმერება თუ რა შე, ხა მოკლავენ ისინი ფემოდან. ოო, ფხილად. ერთი წუთი დამიცადეთ, მოვდივარ ბიჭებო. აუ, უნდა გამერტყა სუპერი. ეი. მეგ თიმი ბიჭებო. აუ, არა, გეხვეწები, ჩვენ არ დაგვიშოთ რა. არა, არქნა ეგ, არქნა. გავიქეცი აქედან.
აუ არა და კოლტი არ მესროდა. აუ არა კოლტ სუპერ სუპერი რატო გამოიყენა. ჩანდაბა აუ გავცდებით 850 ჩამოდივართ ისევ. სხვა პროლერი ხوارჯობია, მეც მაგას ფიქრობ. მაგალითად, აუ გრომი ძალიან კაი იქნება, ბოლოს რამდენ ლეველზე ყავს, არ ვიცი. გრომი 9-ზე. ჰაიფერი? ნახოთ, საინტერესოა. ნუბი ხარო? ეგ შენი აზრია, მე არ ვფიქრობ ეგ ნუბი არ ვარ. მარა არც მაგარი არ ვარ. ყველაზე მაგარი უთფერი ხარ, ბრო. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. თუ ეგრე ფიქრობ. დოთიაშვილი, ენდრიუ ქვია. ნიკა შეიძლება ქვია, ნიკა. პრო ხარო? პრო არ ვარ, მაგრამ მადლობა, არც ეგ არ ვარ. ხوار დაგვიანეო? არა, ჯერჯერობით არა. ჯერჯერობით კიდევ აპირებთ თამაშს. პრო ხარ ნუბი არა ყახიო. საინტერესოა. აუ, მაინც ვერ გავხსენი ერთი გარტყმით. ჩანდაბა. 1 2 3 ეგ არის. ყველას უღრმესი მადლობა ასეთი კომენტარებისთვის. ძალიან მევასებით ყველა მართლა. ასე რომ ჩემგანაც თქვენსკენ დადებითი ემოციები. low HP-ზე იყო და რატო არ მოვყალი, არ ვიცი. ეს კოლტი გვეთიმერება, ვერ მივხვდი. არა, ოკეი. 11 ფარქვიბიანი რაღა იყო და 11 ლეველიანი მაქსი. ბაირონ რა გინდა? ბაირონ ვერ მივხვდი რა გინდა. რავი, კარგად. სუპერისთვისაც მადლობა, მაქს ჯიგარი ხარ. კარგი, ერთი მს აქვს ბევრი ფარქვიბი, ლიონს და კოლტს, ესეთ. მეორეზე გასვლა შეგვიძლია. ну პირველზე შეგვიძლია, მაგრამ მეორეზე უფრო მარტივია. ო, ეს არ მომწონს. ეხოწები ქოლს, გადი. ვაიმე. აუ, არა მოკვდა. არა. ძალიან სუდროს დაგვატკნი. ფაიფერი არა, გრომი გვინდა, იქნება იდეალური გრომი. ან ბროკი ხო, ბროკიც კაია. ფრიუს ფენქს 10-დან რამდენ ქულას დაუწერდი? როგორც, ну, სკინი არის და როგორც სკინს დაუწერდი. რავი, ლამაზი სკინია. ანუ არის ხოლმე ბრაულერები, რომლებზეც რაღაც სკინს მირჩევნია, ისევ დეფოლტ ბრაულერით ვითამაშო რა. და ამ შემთხვევაში ფენქს უხდება ეს თავისი ექსკლუზიური ბრაულფასის სკინი. ასე რომ, რავი, 10-დან 10 ალბათ. მადლობა ყველას დადებითი კომენტარებისთვის ჩატში. ვუყურებ და ძალიან ბევრი ასეთი რანუ, ბევრი დადებითი კომენტარი იწერება და ძალიან დიდი მადლობა. We can do it of course. Bro, we can do it. აღარ უნდა წავაგოთ ახლა არც ერთი ხელი. აია. ო. რატო, აი, რატო არ გავიქეცი? არ ვიცი, რატო არ გავიქეცი და რატო მომინდა ფაითი, ვერ ხვდები. დიოტი ვარ. პროფესის გათამაშება იქნება ალბათ. მალე. ვაპირებ კიდევ. კითხულობ ჩატს, შეძლებს დაყვარათ? აღარ უნდა წავაგოთ, ესე არ მომწონს. აი ამ ყუთს გავხსნი და მოვდივარ. ენი დამადგა?
Cari. ეს ძალიან მაგარი ტექნიკა რა იყო და მექანიზმი აქვს ფენქს. შორიდანაც რო ავსებს სუპერს, ან მართლა დიდ დიმეჯს ვერ აკეთებს შორიდან, მაგრამ სუპერს ავსებ და მე სუპერით მიდიხარ ახლოს, რავი, ძალიან მაგარია. თან მარტივად ავსებს შორიდანაც 5 გარტმაში ავსებს და ახლოდანაც თუ ახლოდან უფრო მალე ავსებს. მე მგონი თანა ბრატ, ან რაღაც მსგავსად. ერთ წამი აქ სიკვდილი არ მინდა. აუ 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 რა ცუდად მოვკვდი. ისევ ხუთი თიმი არის ეს რა ჯანდაბა ვერ გავიგე. რატო არ ყდებია ნახავე. მიდი ამ ლიონმა უაზრო დითამაშა. პოზიცია დაკარგა. რატო ავიდა ზევით ვერ მივხვდი. რავი, ჩვენთვის უკეთესი. ნაის. ძალიან კაი. მიდი უცებ უნდა მოვქაჩოთ თასები. ენდრიუ ძალიან მიყვარხარო. მე ძალიან მიყვარხარ, მარიამ, ჯიგარი ხარ. როგორ ენდრიუ საცხოვრობ, მინდა ვიყო შენი ნასკიო. ინდური ინგლისური დილაპარაკე, პლიზ. საინტერესო კომენტარები იწერება ჩატში. აი, თუ გინდა გეტყვი საცხოვრობ და ვიმეგობროთ, ანუ რატო გინდა რომ მაინც და მაინც ჩემი ნასკი იყო, არ ვიცი. მე მეზიზღება ჩემი ნასკები, იმიტომ რომ ფეხები მარტივად მიყოლდება ხოლმე რაღაც გენეტიკურად ეგრე მაქვს და არ მინდა ჩემი გამომწერი ამიყროლდეს. ხო გეუბნებით, იდიოტი ვარ მეთქი. არ გჯერათ ხო? არა, ეხა ხო გჯერათ უკვე. აუ აუ აუ, რამხელა რაღაც მომხდა. ჯანდაბა. ვერ გავიგე თიმეროთ თუ რას შვებით. ვერ ხვდები. ჯანდაბა. აუ ამ ბის სუპერ სავავსებ და ამ ბის დაერხა. აი გეუბნებით. ამ ბის დაერხა. აუ აუ აუ, მოიცა ეს კროუც არ მომწონს. ამ კროუსაც დაერხა. ნუ ამ თიმს დაერხა ზოგადად. ამიცადე თავი ჰილო ბიჭებო და სუპერი ავავსო. 1 2 3 წავედით. ოპა, ეს 1. ეხა უყურე. ეხა უყურე ბიჯერ სათხარ. ეხა სათხარ უყურე. მალე საფლავში იქნები პირდაპირ თავით დამხობილი. აუ აუ, ჩემი ანი მოკვდა. ჩანდება. ეს 2. ესე 3. მოიცა. ჰა, შეგეშინდა ხო? მოიცა, ჩემი ანი გაцоცხლდეს. 1 2 3. კაი, დავივიწყეთ. ეხო წები არ მოკვდე. მედია მან მართლა არავინ არ არის. 300 ლაიქს ავიდეთ, ვავიდეთ, დალაიქეთ, ვისაც არ გაქვს წრი დალაიქებული. ბი ახლოს რატომ ავიდა? არ ვიცი. კარგად, ბი. ჯანდაბა. ყველაზე მარტივად რომელი პროვის აყვანა გაგიჭირდა 30 რანკზეო. არ ვიცი, ვერ ვიხსენებ, ალბათ ჩემი პირველი რანკ 30 პროვლერი რომელიც იყო, ის გამიჭირდა, მაგრამ ისეთ არ გამიჭირდა რეალურად. იმიტომ რომ კარგ თიმში ვითამაშე. ვერ ვიხსენებ, მართლა ვერ ვიხსენებ რომელიც გამიჭირდა. არ ვიცი. არ დამამახსოვრდა ესე ყოველ შემთხვევაში. სამი სამზე ითამაშაო. თიმი არ მყავს. სამწუხაროდ დელის დღეს არ ცალია. მითხრა ხოლმე ცლებაო, მაგრამ მე რაც შეიძლება მალე მინდა ახალი პროვლის აყვანა რა 30-ზე. ასე რომ რავი, დღეს თუ რა ვიყვანე, მაგრამ იმედი მაქვს ესე არ იქნება. ხოლ დელისთან ერთად ვითამაშებ აუცილებლად თიმში, ამჯერად უკვე ბრაულბოლზე.
აი. სამი ფალკები გვაქვს უკვე. რა ძალიან კაია. კაი, ამას ამათან დრო დავკარგოთ თუ პირიქით ვიფაიხოთ და მოვკლათ. თუ მოვიგებთ იდეაში, ეგ დროის დაკარგვა არ იქნება. იმიტომ რომ ორ ფაურ ფიფსაც მოვხოდავთ. აუ ის რატო ვერ გავარტყი? რასაკეთებს ეს ლოლა ვერ ხვდები. საინტერესო იყო სურჯ, ერთი მაინც გამარტყა. მაგრამ ძალიან მოძრდი თამაში ხა პოზიცია აქვს დაკარგული, მე ჩემს გაჯეტს გამოვიყენე. მოკდი, მოკდი. მოკდა, მოკდა. ნაის. გაჯეტიც კი ძალიან კაი აქვს ამ ბრაულერს. 1000-1500 დემეჯს ისე აკეთებ შენი გაჯეტით, როგორც არაფერი. სუპერი მინდა. ზევით საწამოვიდე, ბრო. სუპერი არ მაქვს. ოო, ჯინ, ჯინ. ტიმ, ტიმ, ტიმ. აუ, ეს ჯინი რა შვება? ოო, ერთწამი, ერთწამი. აუ, მაინც და მაინც გრომი მოდის. უუ, ჯინს როგორ ვეტაკე თავით პირდაპირ? აუ, არა, რა. როგორ არ გაგვიმართლა, რა ცუდად დაგვადგა ის თიმი. ძალიან არ გაგვიმართლა. ძალიან არ გაგვიმართლა. ზედმეტად unlucky მომენტი იყო. კაი, ناس კი არა მეგობრები ვიყოთო. ნახა, ჩემ საცხოვრებელ ადგილს ვერ დავლიქავ, მაგრამ იმას ვიტყვი, რომ თბილისში ვცხოვრობ. სტრემი დაიდება კი, ასე რომ არავის არ დაგიგვიანებიათ. ერთით მადლობა ვინ შემოხვედით საერთოდ და ჯერ ყველაფერი წინ არის. რანკოს დააძე უნდა ავიყვანოთ ფენგი. გეხუტუნე გულშიო, მეც გეხუტუნეთ. რანკოს და 15-ის ვიდეოები იქნება. ო, რანკოს და 15-ზე თუ ავიყვან ბრაულერებს, ანუ როცა ავიყვან იქნება აუცილებლად. თუ საინტერესო აყვანა გამოა, თუ რაღაც უაზრო დავიყვან რაღაც 15-ზე და ძალიან გამიჭირდება, ეგრე არ ამგონია. რომიც უდა ყარავლობს ამ ყუთს. უკვე აღარ. სუპერი მინდა. მადლობა. მე უკვე წავედი აქედან, ბიჭებო. აუ, ამათ უკვე რამდენი აქვთ? 7. 1 წამი დავთიმერდეთ. დერე, გადი. არა, არ მომკლა დერე. მაგრამ თავისენი მაინც რო ჰილავს რო რამე. გიგარი ხარ დერე. ეგარი. საწავიდეთ უბრალოდ, დაგვა სენდვიჩებენ, სადმე რო წავიდეთ ეხა. მოდი პოზიცია არ დავკარგოთ. ჯობია ისევ აქ ვიყოთ. არა ბრო, წავიდეთ. გავრისკოთ. კარგი, მაგაც არავინ არ არის. ყველაზე ვით არის, ანუ 4 თიმი და რატო არ ფაითობენ? აიმს. აია. არა, დერილ რა შვები. აუ, კაი რა. გააკეთა დერილმა. ჩანდა ბარ გვიმართლებს სამწუხაროდ ჯერჯერობით. მესენჯერში არა და ინსტაგრამზე დამაფოლოვე და იქ ყველას პასუხობ თითქმის. ნახა, თუ ძალიან არ მაფეთქებენ დარეკვებით და რაღაც, ყველას პასუხობ, ასე რომ შეგიძლია ინსტაგრამზე დამაფოლოვო და იქ მომწერო, რამის მომწერო თუ გინდა, არა პრობლემა.
Okay. Oh, wow, wow, რა ცუდად. ქალაკა. Oh, wow, რა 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 რა. Lucky. Oh, რა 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 რა. ჩანდაბა. თასები უფრო დავიკელით, ვიდრე მოვიმატეთ. საბოლოო ჯამში 3-3-ზეც ვერ ვითამაშებ, იმიტომ არავინ არ არის შემოსული. იმედი აიყვანო, მეც მაგის იმედი მაქვს. ობა, ობა, დოთიაშვილს როდიდან გეძახი, არ ვიცი, მაგრამ მადლობა დოთი. ინსტაგრამი რო დალინკე, ოღონ ძალიან არ გასპამ. სოლო სადა ერთი ვა, ო, სოლოზე ძალიან გაიწელება თან იქ ყველა თიმერს. დუოზე უფრო ნაკლებად არის თიმინგი. სლივს შედარებით კარგი სპაუნი. დასაწყისში ფავქიუები 1-2 მაინც გვექნება. ოღონდ ცოტა ლაგი ახურებს. აი. არ თიმერობთ? ქროუ. როგორ მინდა 11 ლეველზე მყავდეს ფენკი, ხო აი, ხო ძალიან მარტივად თავიყვანდი რანკოს და ანძლიერი იქნება power 11. ნუ power 11 ზოგადად ყველა ძლიერი, ყველა პროვლერი ძლიერია. იმიტომ ძირითადად სხვა პროვლერები 9 power-ის არიან მაგალთასიანებში. მაგრამ ბევრი 10-იანი და 11-იანიც არის უკვე. რასაც დაუკრეთ, აი მაგალითად ნახეთ ეს ორივე crow power 11-ია. ოუ, ოუ, იქ რა ხდება? და ლაგები რატომ აქვს? ჯანდაბა. ეხლა წები. აი, მიდი, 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 მიფუშეთ, მიფუშეთ, მომწონს. ხილად, ოღონდ. აუ, რა გინდა გრომ, ეფაითე რა იმ ლუს. მიდი, მიდი, მკვდარია. იქ არის? აუ, მაინც და მაინც ეხა გაცოცხლდა. მიდი. იქ არის? აი, კიდე ორი თიმი დარჩა, ანუ ვერ ხვდები რა ხდება. ამდენი ხანი რატო არ კლავენ ერთმანეთს? ბუმ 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 ბუმ. ვაიმე, ვაიმე, საწავედი. უცებ ყველა რო გავაკრეთ, დაინახეთ? გავაკრეთ რა, გავაკრე. წამში არავინ აღარ იყო მეფზე, უფრო სწორედ ჩემთან ახლოს. ყველა ყველას გადავუარე. გაუსის, გაუსრის. უკვე 26 რანკი კი, მაგრამ დამაკლდა, დავიკალით თასები. ათ ლეველზე ავიყვანო ბროქს და მიცადეო. ოკეი. აუ, მეც მინდა power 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 11-ზე კი, 10-ზე კი არა და 11-ზეც მინდა საერთოდ აყვანა. ფენგის. ამ სკინებიდან ყველას არ ვიყედი. აი ეს მაგალითად ბარლის ეს სკინი არ ხდება, რაღაცნაირი კარატე ბარლი ჩემთვის წარმოუდგენელია. აი ეს არის ლუნარ, არა ლუნარ რაღა იყო და ელ ტიგრო. აი სკინია, ედგარის კარგი სკინია, ოროჩი ედგარი. როზას პრავო ფასის სკინიც კაია და ნიტა სკინიც კარგია. Power Place. ასე რომ ჩემი აზრით ვიყიდი ელ პრიმოს და ედგარს მარტო. შოპში არაფერი მაქვს ისეთი რომ ვიყიდო. Virus 8 ვითის ყიდვა შეიძლება. სამომავლოდ. ა კლუბიდან მასნაიპებს ენდრიუ ძალიან ამინუსდით 850-ზე გაჩერება კაი იყო. დაუმინუსდით ხომ, არა იმედი მაქვს ისევ გავალთ პლუსში. აუ, არ და ნახეთ რა ცოტა პაუერპოინტი მაკლი, ამას შეხედეთ.
755 მაგ 890-დან. ძალიან ცოტა მაგლია და ვერაფრით ვერ დავაგდე ყუთებიდან. მე 10 power-ზე რომელიმე gears მოუხოდავდი და უფრო მარტივი იქნებოდა მე ფენგი თამაში. მარა ვერა. Andrew screens ჩაგიგდებ Instagram-ში მე შენთან ერთად ვიყავი დღეს, რატომ არ მეთიმერებოდიო. Solo showdown-ზე დღეს არ მითამაშია დუო კი ახლაც ვთამაშობ და რავი ჩამიგდე Instagram-ზე და ვნახავ. თუ მე ვიყავი გეტყვი შეიძლება სხვა იყო არ ვიცი. იყიდე 60 ჯემი და PowerPoint-ები იყიდე shop-შიო. ანუ არ არის PowerPoint-ები shop-ში, როგორ ვიყიდო? არის token doubler-ის ოფერი და მორჩა. მაშინ ყუთები უნდა ვიყიდო და რავი გინდათ რომ დავჯემო ეხა? ამდენის დატუნატება არ მინდა ეხა რომ mega box-ები რო ხსნა და ძლივს ავიყვანო. Power 10-ი. თორე დიდი სიამოვნებით. მიდიო. Club shop-ი ბაზარი არ არის, ეს ვინ დამიწერა ძმაო, შენ გენაცვალე. Club shop-ი სულ არ მახსოვდა, თან ზუსტად 100 PowerPoint-ი მაკლია, ხო? რამდენი მაკლია სად არის? აუ, რა ჯიგრები ხართ. არ მყოფნის. მაინც არ მყოფნის, ხო? მაინც არ მყოფნის. ჯანდაბა, მაინც არ მყოფნის. 40 მაკლია. ეხა რა ვქნა? ეხა რა ვქნა? აბა დამიწერეთ. ჩაჩი, დამიწერეთ, ეხა რა ვქნა? ჯანდაბა. ახლა ვიღარ ვყიდულობ მეტს. ძალიან მინდა power 10. წითელი ქონებით იყიდე 100 PowerPoint-ი. ნუ ხო ეგ ვიყიდე უკვე, დაჯემეო. არა, მოდი დაჯემო არ მინდა, ხო 2000 ჯემი უნდა დავატმევატო, ხსნა mega box-ები და საბოლოო ჯამში მაინც ვერ დავაგდებ, ხო ვიცი? ხო ვიცი? წამი ეკრანს შევცვლი, რაღაცას გადავა მოწმევ. აი. დაიწყო. ლაგები თუ მექნება, ეხა ინტერნეტს შევცვლი. მეორე ინტერნეტიც მაქვს. აი ნახე, ლაგები თუ მექნება თქო თქვი და ეგრევე დამეწყო ლაგები. ჯანდაბა. აი ამის მერე მეორე ინტერნეტს ჩავრთავ, ფიქრობ. კეთესი იქნება. აუ აუ აი შიგადაში ხო ნახეთ როგორ მილაგავს, შეიძლება მაგის გამო მომკლან ან ყოველ შემთხვევაში მე ვერ მოვკლა სხვა. რა ძალიან ცუდია. აი, გაჯეტი, აბა რა სიზამ, აბა რა სიზამ ლიონ, დაიბენი ხო? ვიცოდი რომ დაიბნეოდი ჩემი პოპკორნებით. ვინც არ ეცით ფენგის გაჯეტი პოპკორნებს ყრის. გარშემო თითოეული აკეთებს 500 damage-ს თუ გადაუარა ზეთ. მოწინააღმდეგ. ეს ლიონი გვირაშავდა ჩვენ თუ მომეჩვენა წეგან რაღაც ზევითკენ ამოდიოდა უცებ. არაა პრობლემა ლიონ, მოდი გამოგვირაშე. მინდა უფასო power cube-ები. ვაიმე, მოიცა. ო, გაჯეტი ძალიან მაგარი აქვს. დამბროვერს. ოპ, აქ რა ხდება? ენდრიუ მოვიდა ფენგით, გაიქეცით. მოდი, სად მოდი ხარ? ოღონდ ეგ მითხარი, თორე შენ მოდი, არაა პრობლემა. ძალიან კაი. მაგარი სუპერები იყო. აი, ეგეთ მომენტებში უძლიერესია, შეუჩერებელია ეს პროლერი. ერთ წამი ინტერნეტს გამოვცვლი, ორი წუთი დამიცადეთ. მეორე ინტერნეტს დავაყენებ, იმედია, უკეთესი იქნება და არ გალაგოს. აუ, ჩემ ადამი, მე სენდვიჩი მომიტანა. დიდი მადლობა. შეგიძლია ეხა არ გაკოცო, ეხა მე უნდა გაკოცო, მოდი. ხო. მოდი, უნდა გაკოცო და მადლობა და ეხა წადი. მართლა მიჭირს, უნდა ავიყვანო რანკოს დააძე. ფოკუსირება მჭირდება, მე დავიბნევი მართლა. აქ შავი რაღაც გაქვს. რაღაც ჭუჭყი. აი, მიდი, დუდი გაიყვანე და დამო. მეც გთხო. არა, მე გთხო. უნდა ავიყვანო რა რანკოს დააძე მართლა. მე ვიქნები ჩუმად.
ხომ არა, ანუ გეუბნები რა. ფოკუსირება მჭირდება. აი რო ვიჟე. აი რო ავიყვას, აი რო ავიყვან, მე დაგიძახებ და მოდი და ერთად რაღაცები ვიღლავ უცოდ. რო თუ ავიყვან, აღარ ვიცი, უნდა ავიყვან. უჩა 27 ზე ხა. ხო და უცებ ავიყვან, ეხა მიდი რა. უკთხო. მიდი გეხვეწები, დამტოვე. მალე ეხლა თუ იმას მეჩქარება. ხალხი, ხალხი იტყვის დარჩესო, ვიცი და მე ჯიგარი ხარ. ეს რისი სენდვიჩია? ეგა ქათამი, მაიონეზი, არაჟანი და კაია, ახლა შეგიძლია დამტოვო. ჯიგარი, მოდი და თუ მოგიგებ რჩევი. მოდი, მოიწია და ჩანდი. ახლა ყველა მნახო, სად სამამდე? თუ მომიგერ რჩევი გაწყობ? სამამდე? სამამდე, ხო. თუ მოგიგებ რჩევი და ხო, თუ არ დაგიხარ. ეხლა, ოღონ მე მაინც დაგიცახებ თუ ვინას იმის ბოლოს. ან მაშინას არ დაგიცახებ. კაი. კაი, მოდი. მოიწა, მიდი. ჯიგარი. ჯანდაბა 0-1. ო, ჯეირანი. ჩავარდი 1-1. ჯეირანი. აა! მიდი. ჯეირანი. ბაჩემი, აულა კატარა. აი, ძაღლი გაიყვანე. ძაღლი გაიყვანე და მოდი. კაც. მოდი და აქ არის, აქინა ვერ გაიყვან, დაუძახე რომ მოვიდეს მერე. ეგ უნდა დავტოვო ის ოთახში თავის ლოცვა. არა უშავს, მიდი. აი ამას მერე შევჭამ, ჯერ არ მინდა. ხო, აქ ხოლმე წამჭამს. არა, კიდე ვიწებ წამს, ოღონდ ჯერ ან 30 მინდა. აუ, ეხა უფრო ვერა ვიყვან ან 30-ზე. ჯანდაბა. აა, ზაღლი განახეო, ზაღლი განახეთ უკვე, საკმარისია. აი მე ხელები დავისვაროთ, იმიტომ რომ მე უნდა ვჭამო. მეზარება დაბანო ხელის. ეე, არ და რატომ მეკუნა რომ მოუგებდი და მაინც მომიგო. რა საყოლები ხართ? მადლობა. აი მედი ამ ინტერნეტზე მაინც არ გამილაგავს, ხო? იმედია. ენში ესე და არავინ არ არის. ვაიმე ქვევიდან, სტუზევიდან, ის აქედან, ის იქედან, ის. იმედი სტუ გაუმარჯოს მაო, რა ვახარს მაო. მე არა მიშავს, არა, მე შენ გეკითხები. ვაიმე, აკრები ხდება, აკრები ხდება. მაინც მოკვდი, მეთქი სუპერ საავსებ თქო და გავიქცევი. ჯანდაბა. ძალიან მინუსში მივდივარ, რა გავაკეთო. პლუსში მინდა გავიდე. შენ დასთან ერთად, არ, ჩემ დასთან ერთად რანკ 30-ზე ვერ ავიყვან ბრაულერს ნამდვილად. ეგ შემიძლია თამამად თქვა ასე რომ არა იყოს, მადლობა. მე რა ისე ვითამაშებ თუ რამეა, მაგრამ ეხა არა. მგონი ვერ აიყვანო. აყვანი თავიყვან, უბრალოდ ახლა რამდენად ავიყვან, ეგ არის საკითხავი. აი წამი ამ ხელს მორჩები და მერე მოდი. ანუ ეხა მაცალე კამერა დაუსმა. შე რომ მოხედი მილაგავს, გადი რა. წავაგე, ხო ხედავ, ანუ დამაბნიე და ლაპარაკში და აი მოიცა ერთი წამი. აი წამი. ჩანდაბა, როგორ მინდა რომ ავიყვანო ამ სტრიმზე და ვერ ვიგებთ. აჰა. ეხა ვონ კომენტარების კითხვა არ დაიწყო თამაშის დროს. ეხა არ დაიწყო კითხვა, გეხვეწები. აი. მოიცა ერთი წამი, მე მაქამდე მიკროფონს იმას ვიზამ. გასწორებს. არა, შენსკენ გადმოვდებ, იმიტომ რომ ლაპარაკი მეკრძალება. აუ, ერთი წამი. მიკრძავს. ილაპარაკი მაქამდე თუ გინდა კომენტარები წაიკითხე. ბარბარესთან ბოქს ოპენინგი გადაიღერა, პლიზ. ხარიცხი ჭედავსო. არ ჭედავს არაფერი. მართლა არ ჭედავს. ყველაფერი იგზეა. აჰა. ეხა წესით კარგად უნდა ისმოდეს. შენი ხმა ვიდეოებში დაბალზე ისმის ხოლმე. ძალიან მიყვარხარ, ბარბარე გიყვარხარ, მადლობა. მადლობა, დიდი.
აჰა, ესე დავდებ, რომ ჩემი ხმა ისმოდეს და არა მარტო შენი რა. ესე გავიკეთოთ. კაი, ეხა უნდა ავიყვანოთ ჩვენი ბრაულერი რანკ 20-ი, არ მაინტერესებს ეს სენდვიჩი მომე. სენდვიჩი რა, აი. ბილეკი არის, ეხა ვისთან ერთად ამშობ დუოს. აი ესე ლამაზი ლავაშის. ხო, თურქია. აუ, ის ეხა ნახი. ლაგები მაქვს. ეს რა არის? ეს რა ჯანდაბაა? შენ ამ მაგნიტური ველი გაქვს ორგანიზმში თუ რა არის? ანუ ინტერნეტის სიხშირე აღარ მოდის. ჩემთან. შენი ზიდო ინტერნეტს. აი, ია გასწორდა. ო, მოიცა, მოიცა, ნახე რა მომენტში გამილაგა, ეს რა არის? ქვევითი ვიღაც არის ბუჩქებში. Let's go, ტიმეროთ გრომთან. მიდი, მანდ ვიღაცა ქვევით. არა. რაზე გეცინება? ბარბარი შეყარებულები ვიყოთა და კაი არ ვიყო რაღაცა მეკვარა არ ვიყო ხელში. ქვი არ მეშლები. ანუ TikTok-ზე ვიღაცას აქვს ჩემი ვითომ მე ვარ რა. ბარბარე თოფურია ჯი თუ გი გუწერი ამ პუტრა. და რაღაცა ვიდეო უდეს ჩემი სტაფილოსფერ ხუდიანი ბიჭიო და თავისი ფოტო უდეს და ასახებს თავს ჩემას და მე ერთ წელი ისევ ნამდვილი ხარო და კიო რა და ისევ შეყვარებული მყავსო და არასო და ზარ მივატოვებო და მთავარია თვითონ არ მიგატოვო ასე და არ მიპატოვოს. კაი მოდი შენ შეყვარებული ვითომ შეყვარებულის ისტორიები არ გვაინტერესებს. ყოველთვის მე არ მაინტერესებს. რომ მეთქი რაღაცა საინტერესო და ბარბარე, ხო ვიცოდი ესეთ რაღაცებზე დაიწყებდი ლაპარაკს და თამაშო. მე აი დაში ნეპერტვაი ხომ მე გითხარი თქვი. აუ ბიჭო, როგორ მილაგავს, შეხედე. ნახე როგორ მილაგავს. რაფერს ვერ ვაკეთებ, ისე უნდა დავაყენო იმ ინტერნეტზე, რომელზეც მიყენა. ისე მოდერატორი არ მომიცია. მოვიგეთ. არ მჯერა. ეცამ ესე ცოტა ესე იყო და ხამ უფრო უკეთრო ჩანდა. ეცამ კიდე უნდა გადავცვალო ინტერნეტი. ეხა ისე ჩვენ არა. ჰმ? არა. შეიძლება ხო ეხა აქ ესე გადავყოდი ძალიან კარგი ჩვენ არა და აქ ძალიან პაწუკაზე ხო ჩვენ. იქ ძალიან პაწუკაზე, იმიტომ რომ იქ უფრო პატარა კამერის ანუ პროსტა ძალიან კაი კამერა აქვს, ძალიან კაი რა iPhone-ის კამერა აქვს, ჩათვალე რა შენს. და ჩემსაც იმენა кошмар. iPhone-ის კამერა კაია? ამას ჯობს აი. ნუ ეხა Xiaomi-ს ჯობს კი. მაგაში გეთანხმ. დღეს თავი დავიბანე და უკან ჩემი თმები არ მომწონს. კაი. წავედით. ერთი ხელი ახან მოვიგეთ, ეხა ყველას ვიგებთ, არ მაინტერესებს. მე თავნა ვჭამოთ, ორი მაგრამ მომში უდა თან საჭმელ წირო მიდევს, არ შემიძლია რომ არ ვჭამო. მე სულ ვჭამი მენა. აია? ეგა ხორცის ყარში. აა, ერთი ხორცინია, მეორე უხორცო? დიდი ხორცი. ესეც კაია. აბა. მაინც მაგ რაღაცნაირი ლაგი. შენ ხარ რომელი სილქნეტის ინტერნეტინა შეგიძლია გადახვიდე მეორეზე? იეპ. მე მეორეზე გადადი და მეც ჩემ ჩატს მეორეზე დავაყენებ, რომ იქნება ამან აღარ გაჭედი. ხო, სოგადავაჭრე. აუ ესენი ძალიან სწორად გავიწროვე. აი. ჯანდაბა. აუ შეგიძლია ბარბარი გააქვს როსტრი, ნო, მაინც.
როარი ხმარა. აი, ოღონდ დუდის უშო ყველა თავში მარტო არის. მედი, მედი. იგი კაცი წადირა. მედი, მედი წადირა პრობლემა. აუ ინტერ ერთამი ინტერნეტი კიდე უნდა შევცვალო. ოღონ ტელეფონში ამჭირო და მედია ეს ინტერნეტი მე აქ აღარ გამიჭედავს. აუ 800-ს არ ჩამოწდეს, ეხლა თორე გავგიშდები. საერთოდ. ყველაფერი კარგად აღმოჩნდა უკვე. ესე მალე? კი, გადავძახე და გაიგეს. შენ ოღონდ მოსვლაზე ხარ, ხო? ხრები მაგ მაგარი დაჭიმული. ენდრიუს რა ბრაულერი ვუყარ. გუშინ თქვა, იმ ახალ ბრაულერ, ახალი ბრაულერის წინა ბრაულერია. დინმა დამარცხა. გო. მე ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ მაინც იგი. ახალი წლის ბრო. აუ რა დაიწყა მე მეტინა. წლის კერა. წინის წინა ბრაულერი. რა არის? წინის წინა არ ვიცი, მაგრამ ამის წინა გრომი არის. ხო, გრომი, აი გრომი უყვარს. გრომი ძალიან ძლიერი. აი ნუ ნუბო, ნუბი. აუ. აქ რა ხდება? ანუ ვერ გავიგე. რა? ძალიან ცუდად ვაგებს და 800-ს ჩამოცდა. აუ, გრატონს გონია გრომი არის გამოსავალი რა. მომკალი და გრომი არის გამოსავალი. აი, გეუნები ვამბობ. გრომი არის გამოსავალი, მოიცამ. სად არის? აგე. დელი შემოვაო. ჯიოს თარს ვაკაჩინებდით იმას რა ბრაულერების აკაჩვასა და ბრაულერების აკაჩვას ვაკაჩინებდიო. კი. ხო, ნუ რაცაა და ოღონდ ინსტაგრამში მომწერა და ა დელი მთქვა რამე? დელი არა, ვიღაც ბიჭიო 10 რანკიანი. კაი, ერთ წამი. ესა დუდი მომებს. ბარბა, ტვინს მიბურღავ რა, ნერვებს მისლი ახლა. ხო, ვიცოდი, მოვიდა და ახლა ტვინს მიჭამს. და ეხა მიზეზიც მაქვს, ჩემდას დავაპრალო. მაგამდე ლაქს ვაპრალებდი. ეხა ჩემდასაც დავაპრალებ. არ, ჩემდას დავაპრალებ, მარტო ლაქს აღარ დავაპრალებ. ჩანდა, შემთხვევით ხტილი მოყვა ქათამს და ლამის უდად გავხდი. ჩემი სუსტი წერტილი არის საჭმელი. თუ გინდა რაღაცით მომიტყუო, აი ქათამს რო გზადაგზა სიმიც უყრიან, ხო იცით? აი ეგრე უნდა მომიყარო გზადაგზა საჭმელი და სადღაც ეგრე შემიტყუებ. მაგრამ ისე ვერა. ეს საჭმელზე ეგრე გონება მეთიშება და ყველაფერზე ვარ წასული რამე გემრიელი რო შევჭამო. ო, ის მოკდება ეხა, სადაცა. ო, ფილო. კაი სუპერი კი იყო, მაგრამ კინაღა მოკდა სპაიკი. ო, ლიონ სუპერი აქვს ცოტა საშიში. ო, კაია. ო, ახოს რატომ მივედი, არ ვიცი. მეც ჩემთან შეკითხები. ხვევით არავინ არ იყოს, გეხოცები. მოკდი. არა, გრომი. მაინც და მაინც გრომი რატომ? სროვერ ბრაულერი რატო იყო მაინც და მაინც იმის ტიმეიტი? ახლა კატლებს ჭამო. შეგერგოც მაუ. მარა დღეს მე არ შემერგება ამ ბრაულერით თამაში, მაგას ფიქრობ. კამერა გასწორე ჩემი, არ შეხა ბიჭო, ჩემთან ველოდები, აჰა. დავასწორე, აჰა. მოიცა. ჩემი და მოვა ეხა და მაინც ისე უნდა ისე უნდა დავაყენო, ხო ვიცი? ბარბარე ფენქს 10-ი რამდენ ქულას დაუწერს? არ ვიცი, მოვიდეს და მე რო კითხოთ. რასაკეთებს ეს პაიკი ვერ მიხვდი? კარგია, მიდი ბრო. მიდი.
აა ვერ მოკდა. 14 HP. აუ არა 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 მაინც და მაინც მაინც და მაინც გამქრალი ლიონი. აჰა. შენს რო ჩამ. შენ მაინც რო ჩამხარ. აუქნე ხა შენს დუერ დაგაჭდები. ბანანი არის ხოლმე. ბარბარე. ჭამაც შენ გეხოდება ხოლმე ტვინი და მიდია ვა. ჭამაზე მეხოდება ტვინი? აურმა მიდი მიდი. ეგ შაურმა უნდა მომი კი არ უნდა ილუზიებში კი არ უნდა წარმოვიდგინო ეგრე უფრო მინდება მერე და მარტო შაურმაზე ვფიქრობ ანუ უნდა მომიტანო მაჭამო და მერე ხოცე ვარ კი მაგაში ეგეთან ხოლმე ეს ახლა კიდე ამოვიდა ჩემი კარი ან 30 ფენგი მინდა და ვერ ამყავს შოუდაუნი არ არის კარგი რა არი ბრაულბოლის ბრაულერი და ხვალ კი მაინც ავიყვა რანკ 30-ზე დელისთან ერთად თუ ვითამაშებ, მაგრამ დღეს მინდოდა რანკ 30. არ მაინც შეგვიძლია, მაინც შეგვიძლია, არ ვიცი, არ საიდან შეგვიძლია კამბექის გაკეთება. ყველა ხელი რომ მოვიგოთ, ეხა თითო ხელზეო. თქვა გვაძლევს 900. ყველა ხელი რომ მოვიგოთ. რამდენი ხელი მჭირდება? 22 ხელი. ხო? დაახლოებით ეგრე. არ მაინტერესებს. მიტი. აუ, ეს კრომი ტვინს გულდოს. ოპა, ოპა, სურჭი кай ხარ? ჯიგარი ხარ? ოუ, ოუ, 600 HP. ახი ზონა როგორ პატარაოდება და კიდე 4 თიმია და რა გამწარებულები ფაითობთ ჩვენ. ერთი გარტყმის და სუპერი. არა. აი, ვერ გავრაშავ შანსი არ მაქვს. აუ. აუ, სუპერიც კი ავაცილე, მაგრამ რა აზრი ქონდა მაინც მოკვდებოდი. რო შემერა შემაგათ. აი ნახე, ისინი სად არიან? თავისის კუთხეში და არავინ არ ურაშავს. რატო ვერ ხვდები? ცოტა შეიძლება წერ შენი გაცი კამერას და შენ სუპერიტრია. ბიჭო, თოთიაშვილ, მოდი შენ საქმეს მიხედი და იმოდერატორე რა. აჰა. მოდერატორობა მეც რომ მომზე, მეც ვიდეო ხა. კი. ა მაგრამ მიდი დაწერ ჩაჩირამი და მოგცემ. ოღონდ მალე დაიწყო თამაში და მე კიდე ჭამა მინდა თან. აჰა. სად არის? აა, ოკეი. ეით მოდერეიტორ. No problem. ეს როგორ უნდა ჭამო? კუთხეებიდან ანდრია და ორი ხალხი უნდა დაიჭირო. ჰმ? ორი ხალხი უნდა დაიჭირო. აი, მოდი ორი ხალხი ორ ხალხს ვერ დავისვრი. აუ, ცენტრში არავინ არ არის, რა კაია. დროზე. სანამ მოვიდნენ. მიდი. ოუ, რა კაია, 6 power cube-ის სტარტზე. ცენტრის კიდე ჩვენია. ეს უკვე მომწონს. ეხა წავედით ურაშავ. სტუ. მოხდება. თან წარეთ. აბა ჯერ ფენგი სუპერი არ გაგისინჯავს. OTPP. სუპერი ამოსებინე. ხო, ვინც გასპამობს ტაიმაუტი დაადენ. ან გააფრთხილე რა ვიცი. ჯერ გააფრთხილე ხომ. ხო, აი შეყარებულები ვიყოთ და ბარბარე ის რაცა. დუდი ნუ წაიღა ტვინი ნუ ხარ აღდნები. ჩამყავს და ამონყოს თან მეშინე არ მოფსენს შუაგდაში.
წიაზე დამაფსა. ყველა თიმერობ, რომ მკვდარი ხარ, განწირული ხარ, მორჩა. აი, ბოლო თიმი. რავი, მეც მითა კილი ძმაო. მაგრამ არა პრობლემა. მოკალი მოვიგოთ რა პრობლემა. დუდი კარზე აფხაკუნე. კი წერე, ბარბარე ძაღლი მოიყვანე. რა დროს შეყვარებულია ბავშვებო ისწავლეთ ბაზარი არა შეყვარებული დღემდე არ მყოლია და 19 წლისო. აუ ყეებს ეხა ეგ ძაღლი. კი შემოუშვა ლოგინს მოუტანე და არა აქ რომ შემოუშვა მომიფსავს ლოგინზე. ა მაშინ იატაკზე, იმიტომ რომ რამდენჯერ შემოვიყვანე, იმდენჯერ მომიფს არ და ვეფერე ვაკოცე ჩავეხუტე და ეგრე გადამიხა და სამაგიეო. ცოდოა ტირი. არ მაინტერესებს. მე ცოდო ვიყავი რომ მომიფსა და მე ასაცმენდი გამიხდა. ხო, სულ შენაცმინდე კი. ჩემ ოთახში კი და ეხა გარე სხვა ოთახებში ვიყავ. მე აქ ვარ და ვაკონტრო. არა, არა. კი. არა. აი, ოში ხმაური იყოს და ამის შემიშავა. არა, მწადი სხვაგან წაიყვანე რა. ჩავიყვანე ორჯერ ქვემოთ. ხო და ოთახში შეიყვანე. მე იქ დაიწყა და იქ უფრო ცოდოა. აი, შემოიყვანე მედი, ხა. ოღონ იატაკზე იაროს და ყვადება მიაქცია. დაწყება და იქნება კარგად. აი, მედი. ფეხებზე ვენა და ყვადები შეიძლება. აი, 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 მედი. სუპერი მაგ აუ სადამაკლო პოკომ თორე ეგრევე ვრაშავდი. აუ როგორ მომკლა პოკომ ვერ გავიგე. მოკდი, მოკდი. ეგრე. ეხა ვიღაც გამორაშავს ზევიდან. არა? საინტერესოა. მეთქი რატო გაჩერდა მოვიგეთ თქვა და მერე დავაკვირდი ELDO და მე როგორ გავსოცხებულიყავი. მეთქი ესე მალე როგორ მოვიგეთ 3 თიმი იყო დარჩენილი. ოუ! ოუ! ამას არ ველოდი, კარგი. საინტერესოა. 11 Power-ის Frenki gadget-ით. აუ, სად მოკდა რა და მეორეზე ხო გავიტოდით. ჟანდომა. როგორ ხარ? არა მიჩავს მომში როგორ ხარ? ამ ხელს მე გვანახე რა შენი ბრაულერები. აი, უცება, ჰა. უკვე როგორ ხედავთ, პირველი 6 ბრაულერი ზევით power 11-ზე მყავს. ბევრი ბრაულერი 9 power-დან 10-ზე გადადის. კოლეტი ფაიფერის 11-ზე, ეშის 11-ზე. დავით, ძალიან ბევრი მყავს უკვე 10-ზე და 11-ზე. და რომლებიც 9-ზე არიან, ეგენიც კიდე რავი ძალიან მალე გადიან 10-ზე, ასე რომ ეკაუნტს მალე გავმაქსავ. რაც ძალიან მიხარია. ცოლობაზე და შეყვარებულობაზე ვინც რამეს დაწერს, დაედება სამუდამო ბანიო. დოთიაშვილი გააბრაზეს. დაწექი ეხა. დაწექი. რაო ხნა. ეხა შენ უფრო ხმაურობ ვიდრე ძაღლი. ხო და რაო ხნა. სულ რაღაცებს თუ გიკეთებს, გასვი იქეთ ოთახში. აუ როგორ დააგდო ლოგინს. კაი ბარბარე, მოგიწევს, ფიქრობ ეგ ძაღლი გარეთ გაიყვანო. რატო არა? აუ ეხა ნახე, ჩამომიგდებს რაღაცეებს ბარბარე. ყურადღება, აიყვანე ხელში შნურს აზის. ეხა ორივეს გარეთ გაქსოთ, ფიქრობ ეგეთი იდეა მაქვს საერთოდ. აუ აუ, ეხა ეგეთები არ გვინდა. ეხა ეგეთები არ გვინდა, ვითომ თიმერობს და მერე მკლავთ. არ გამაბრაზოთ, თორე არ მოხვიდა. გადაგივლიც უყელას. ოო ოო, მოიცა, მოიცა. არა, ჯოდო მგონი ის თიმი მოგვეკლავ, ვიდრე ეს ბროკი მოგვალავდით ოღონდ. მიდი, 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 ფაიფერი მოკლათ. ოპა, let's go. ვიქს, ვიქ დავთიმერდით. ამათ უნდა მოუგოთ. სუპერი მაგ, სუპერი მაგ. დამეჭირა სუპერზე. აუ, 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 აუ.
აუ სუპერ შემთხვევით გამოვიყენე. აა ჩანტა პა. ძახს რა გაჩვენეთ აღზნებული. აღზნებული ალკაჯია იმენა ტიპი. აუ მე თქვენი არ ვიცი, მაგრამ აგრადმშია. აპატიც. შია რა ქნა. რაოდენი ვერ ამყოს რანკოს და ძე საჭმოს მაიჩევჭა. ვაის კიდე რა სტრიმის პამა. Salt and buttery. გარი. საუთინ მეა? სუპერი მინდა, სუპერი. ბოლოს როდის ავავს ეს სუპერი არ მახსოვს, რავი, თქვენ გახსოვთ? დამიწერეთ კომენტარებში ბოლოს როდის ნახე სუპერი. ერთმა დაგიწერა. აა ერთი წელი გადის ის. ჩადიო. ხო, ვიდეოს არ დაკეთებს. ეკაუნტი ზახელს ვიდეო ჯერ არ მინდა, იმიტომ რომ არ მომწონს ჩემი ეკაუნტი. უფრო მინდა მოვხოდო და მერე დაუდო. ვაი მე სადმი რა შავს და სად ვერ ვკლავ. აუ სუპერია აუსო. აა დღეს ვიღებთ ესეთ ვიდეოს, კი არა სტრიმს, რამდენ თას დავიკლებთ ვენგზე, ესეთი ჩელენჯი, ასე უფრო მეც დაიკლებ, მით უფრო უკეთესი. აი, სხვანაირს ვერ ხვდები, სხვა რა დაუძახო, ვერ ხვდები ბოლოს ამ ყველაფერს. 850-დან დავიწყე და 700 რაღაცაზეა უკვე. როცა 1000-ზე უნდა ყოფილიყო აქამდე. იმედი ერთი თავი ამოყავი, სუპერი მინდა. აუ სადაც და სადაც და და სადამც და ბარბარე არ ვიცი რას მეკითხები, ნიკა მიხედავს დაანევე. მაგაზია. ვერ შემოგხედავ თამაშო. აუ მაინც გამარტყა. гаджети. Ау, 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 ყველაფერი მომხდა, რაც კი შეიძლებოდა, ის რა არის? ცუდი სუპერი იყო საბოლოო ჯამში. ერთ მომენტებში არ უნდა გავარშო თუ ვერ გავარტყავ ხოლმე სუპერს რა. ау, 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 რამე რაღაც მომხდა, კი არ დამცდა. მაინც მოგვდი. ჩანდაბა, მესამე ადგილი. ძაღლი მოდი დაწვა და ჯობი არ შევეხოთ, თორე გამოფხიზლდება მე და ტვინს წაიღებს. შენ ხარ თოფურიო, თუ მეკითხები, ანუ მეუბნები თუ მეკითხები? თუ მეკითხები კი და თუ მეუბნები რაღაც მეუბნები, იმიტომ რომ ორივე ვიცით მაშინ. ენდრი რასაკეთებ, აუ ჭამდა, ფასებს ვიკლებ ფენგზე. აი მოდი ჯერ 800-ზე დავაბრუნოთ და მე შევხედავ ღირს თუ არა გაგრძელება. 11 პაუერიანი გრომი ზევით.
აუ აუ აკაც გრომი, აკაც გრომი. იმიტომ რომ ეს პრობლემი არის OP. ну ეს ინტერპრეტაცია გავაკეთე იმის რა ქვია იმ სიმღერის აკაც მე ვარ იქაც მე ვარ იმიტომ რომ მზე ვარ ნა გრომი ყველგან არის რა თქმა უნდა ყველას გრომი ყავს აუ არა თუ შოუდაუნის ბრაულერი ფენგი არ არის ბრაულბოლის ბრაულერია ერთამ ბრაულბოლი ვითამაშოთ რა вот მე არ მყავს არავინ ვინ შეიძლება რომ მოვიწვიო მართლა არ ვიცი ვინ მოვიწვიო ამ ბოშმა კი ატუნი წაიყო do you have someone to invite დუელში რომ ითამაშო დუელში აზრი არა აქ რა გინდა ბარბარე, ანუ ინსტაგრამზე ვინ წერს, რაში მაინტერესებს? სტრიმზე ვარ, ანუ რაში მაინტერესებს? შენზე წერენ. ხო და არ მაინტერესებს ეხა სტრიმზე, ვისაც უნდა ჩემთან მოწერა, ისაც მომწერს ინსტაგრამზე და მე სტრიმის გარეთ ვუპასუხებ. რა პრობლემაა? ანუ გამარჯობა, მიყვარხარ შენ ფერო? მეც მიყვარხარ, ბრო, ჯიგარი ხარ. ა ვიღაც მირეკავს ინსტაგრამზე. რატომ მოგდის მესიჯები თუ კაი, ერთი წამი. აუ, გვიჯოინდება ხალხი ერთი წამი. აი დაუცავთ, იქნება ეხა თიმში ვითამაშოთ ბრაულბოლი რა და სალამთეც აუკაჩავ, აუკაჩავ. თუ მე რა ვიყვანით დღეს რანკოს და ძე, ნუ დაგვიანდება სავარაუდოდ. ხვალ იქნება მერე უეჭველი სტრიმი. არა, თუ სტრიმი არ იქნება, ვიდეო მაინც იქნება. დღეს დამავიწყდა და ანონსებ უფრო სწორედ, რატომაც მეგონა არ გავსტრიმავდი. მაგრამ გადავწყვიტე დუოში მაინც მეცადა რა. ბედი. სამწუხაროდ არ გამართლა, არ გამართლა. როგორ? გუშინ თქვი რა დღეს გავალვას რომ დაიკიდე. არა, გუშინ კი თქვი სტრიმზე გავალთქო, მაგრამ მე დელი მომწერა არ მცალიაო რა დღეს და ხვალ ცალია და რო რამე ხვალ დელისთან ერთად ავქაჩავ მაინც ბრაულბოლზე. არა, ნუ ფენგი ვისაც გეყოლებათ, აი 500 თასამდე ბაზარი არა შოუდაუნზე თუ გინდათ აკაჩეთ, მაგრამ 500 თავისიზევით ბრაულბოლის ბრაულერია ერთ-ერთი რა. შოუდაუნზე არა. ან ყოველ შემთხვევაში power 11 რომ მყავდეს კიდე ხო, იმიტომ რომ შოუდაუნზე ბევრი power 11 ბრაულერი მყვდება რაღაც კროგრომი, სპაიკი და ასე შემდეგ. დელის მე ვიცი რა ქვია, უბრალოდ არ ვიცი. უნდა თუ არა თავისი სახელი გაჟღერდეს ასე რომ არ ვიტყვი. ძაღლს ძინავს ეხა. ძინავს რა, ცდილობს დაიძინოს. დაჭრიტა თვალები თუ დაჭრიტა. როგორც კი ვახსენე. და ეხა მიყურებს. რამდენი წლისა ბარბარეო? რამდენი წლის ხარ? 10. თქვენი აზრით რამდენი წლისა ბარბარე? ალბათ ჩატში დაწერეთ. ანდრე 1 წლის 21 წლის კერა 21 წლის მეგონა. ველოდებით თიმს. 13 14 13 12 14 12 13 16-იო. ხარდაო, იმენ მართლა თქვა 16? 16-საც გვანან ჩემი. ჩემი მეგობრები ზოგი მართლა გვანან. აი, ხო. დრავი 16 წლის კი არა, აი 11, 12. ვიღაც ვიღაცები გვანან, კიდე ვიღაცის მეგობრები გვანან, კიდე ძალიან. აი. მე და შენ ხალები ჩაშორებული და
მე და შენ გენეტიკურად ისე ანუ ეგრე გვაქვს რომ უფრო პატარა პატარებს გავართ. ხა მე 19 ყობა 19-ის როა. მე ჩემს კლასელებთან შეძარებით ალბათ ვიღაცას მართლა 9 წელს მაგრამ. ვერ ვარ შენთვის რომ ბურდღუნებ ხოლმე უნდა იცოდე რომ ანუ ხალხს კიდე უფრო ანუ მე ხო შენი ხმა მესმის კი, მაგრამ ხალხს უფრო დაბალზე ესმის, იმიტომ რომ მიკროფონში სანამ შევა შენი ხმა იკარგება ცოტათი და ხალხს უმერე ეგ პრობლემა აქვს, რომ ბარბარის ხმა დაბალზე ისმის კომენტარებში სუმაგას მიწერენ. ბოლოს აღარ იყო, მე რა ვიცი. რა ბოლოს აღარ იყო? ბოლოს ხელით ვუწევთ შენ ხმას. ხელით მიწევს შენი ხმის აწევა, იმიტომ რომ რა ვქნა? დაბალზე ისმის. მარი დავიყურებ ჯემალასავით. რაც გინდა ისქენი. თუ გინდა საერთოდ მოილაპარაკე ჩემთვის უკეთეს. მომიწვიე ბრო. არ მიწევს და რა ვქნა? რა 17 ხო? მოდი ობის მოვიწევ და ბილეკ ბრო, come join. ბილეკ, come join ბრო. ვერ მოვიწვიე ერთი წამი. როტო ვერ უწო? აჰა, ეგ არის. აი so probably ვითამაშოთ რა. აუ ამებზე ფენგი მაგარი იქნება ხატო, მაგრამ ერთი გრომი უეჭვალი გვინდა. we need grom for sure. ერთი გრომი გვინდა უეჭველი და მეორე ბრაულერი რაიმე ნორმალური. აი. შეგიძლია წაიღო კომპიუტერი სანამ ჭამ. ბარბარი გაბრაზდა თუ რა ხდება? არა, ასაკებს წერენ ზოგი ვაფშე და რა. დუდი ხრინავს, არ ვიცი გესმით თუ არა ხმამ. მოდი წამი დუდის ხვინის ხმა ისმის კომენტარებში აბა დაწერეთ. ხვინი ისმის ხო წეს თუნა ისმის. მოდი მიკროფონს ჩაუდე. მოდი მიკროფონს პიშინ უჩაუდები ხა ძაო. ეგ შენ გჭირდება ხოლმე, იმიტომ რომ შენი ხმა კი ოდოთეშულა არა დაწეს ხოლმე კი. ამოიღო გლანდები ძაღლმა და რა არის მის. Uy, mi chimi puto lo boño. Aya, omtsons. Oh, rogor movkali saqali spike. Au, mains daiqira burti. აა, და ვერც მოვკალი. ისმის ხრუტუნებს. საწალი ძაღლი. მაგარი კომენტარები წერო. ძაღლი რატოა? თუ თვითონ გამოჩნდა კეთებს, მეგონა და ძალები გამოვაცენ. პატარა ცხვირი აქვს და როს უნთავს ხრინავს დიდი კაცივით. ანუ ისაც ღარამით ღამით ხრინვა ზოგჯერ ისეთი რავი ღორს გაუტოლდება მართლა პროსტა ტიპი ისე ხრინავს. ერთი ერთზე რატომ იგებს მორტისი, მაგრამ სუპერი რო აქ არ ძალიან რთულია გამკლავდე. ო, ეხა დაგერხათ, ეხა დაგერხათ სუპერიაო, აუსე შეგიძლიათ გაიქცეთ. აი. იზი. ნაის. თუდი მოკეტე, არ შეგიძლია? მეტკინა ყური. თოლება ხელი ძინავს? ეხა ძინავს? ხო, მას ჯავიდან გვემო. არ შეჭამს. ვერ ჩაწუდება. მე დიახონ ცოტა ხანი, იმიტომ რომ ჩემი ხომ მე არის. ვერ ჩაწუდება. ვერ ჩაწუდება ეგრე. აი, იმ უნდა შემოატრიალო აი.
ბლუნდერ ვაუწიოთ აწეული ესე და წაიწერე. აი მოდი დაანებე თავი არცალიო ნახე ხა წავაგე შენ გამო. აი როგორ ავიყვანო ხალხო რანკოს და აძე ბროლერი ჩემი და ხელს მიშლის ძაღლი ხელს მიშლის ლაგები აღარ მაქვს მაგას ვებრალებ. მაგრამ ქანდაკებასავით თუ იჭდები ეგ უფრო ხალხ შეიძლება ეს იმიტომ რომ უფრო სწორედ ნერვებს მომიშლის. არა პრობლემა. ჩემი და ძაანო ნახეთ რა რეკორდი უნდა მოხსნა 42-ზე. აი დაძმა ხარ თუ არ თქვა იმიტომ რომ ჩემი და ცუდია ნერვებს მიშლის. ეხო ხედავთ. მიდი აბა გამი. არ მაცდის თამაშს. აი ხა ნახე შენ გამო გოლი ვერ გავიტანე, როცა უნდა გამეტანა. ხო და რატო თამაშობ? ხელი მეშლება რომ თამაშობ. დავა როზი ვარ და ჩუმაძე ვარ, მაგაზეც ნერვები გეშლება რომ. ვაფშე რო სუნთქო ნერვები მეშლება, სადაც მე ვარ. მე უნდა სუნთქავდე იმ ჰაერს მარტო. ხო და გადიხ. აა და უსამას შენი ძაღლი სუნთქავს, იმიტომ რომ ჩემი ძაღლი არა, რამდენიცაა ჩემი ძაღლი ათქო, ჩემიც არის თქო ძაღლი თქო, იმდენჯერ არ არისო შენიო. ხო და შენი ძაღლიც გაიყვანე. აი ხუმრობ. ხუმრობ და ჩიკი. ეგრაც ვიწოდი. აუ. სადა ხანში ხარ rage quits გავაკეთებ და გავალ ამ თამაშიდან. დავლეწავ რაღაც. აი ეს დაგამშვიდე. რა დამშვიდეს მოხარი? აფეი, უარეს. არა დღეს რან 30 არ მიწერია, ფაქტია არ მიწერია. რატო შეურაშე? ჯეკის მართლა არ ვიცი. აა, აზრია რა. ეს იმიტომ წავაგე, რომ პირველ გოლზე ნაფერს არ ვაკეთებდი. აი ნახე უკვე რან 25 ჩაცდება მალე. 750000 ჩაცდება ესე თუ გავაგრძელებ. თამაში სხვა ჩაუწიე რაო. თამაში სხვა მაღალზეა? აუ, სხვა. დოთი, დაგვიწერე აბა ჩატში. თამაში სხვა მაღალზე არის თუ არა? პირველი კომენტარში მომჩნია ეხლა მაგასთან დაკავშირებით, ანუ სხვა მაღალზე წესი და არ არის. მე რა მითხარი რას დამიწერს, ოკეი? დოთი. არ ვარ მაგას. შეგიძლია ნახო? ესე მე ვნახო აგერ. არაო. კარგად არის ყველაფერი. ბარბარე დაბლზე საუბრობს. კაი. ეგ რა თქმა უნდა, დოთიაშვილი, მაგის თქმა არც არის საჭირო, ანუ ეგ ისაც ვიცით ყველამ, რომ ბარბარე თავისთვის ბუტკუტებს. თავისთვის ელაპარაკება ხოლმე. აუ, power 11 ტარა და ბუჩქებში რო აჩქარდა. არ მეგონა თუ დამეწეოდა, მაგრამ აუ, არა. აია. ბაზრო დახარჯეთ, არა სუპერი, ბურთი მინდა, ბურთი მინდა. პრო, ბურთი სუპერი თამოვაგდე. 1, 2, 3. ეგ არის, აბა რა. აბა რა. აუ, ისე ხო იატაკში არის რაღაც ჭია, ანუ იატაკში ცხოვრობს ჭია და თხრის ხოლმე თავისით, ანუ რაღაც ჭია არის, გონი რომ თუ გამოვიდა, გაეთ პეპლად გადაიქცევა მე. უბრალოდ ამ დღეს როგორ ცოცხლობს, ვერ გავიგე, ერთი წელია ტიპი თხრის. და ამ ხალხს აჭმევს. 1 2 3 მოკვდი, მოკვდიში არასწორო.
მაგრამ მეც მოყვდე, არ გადავრჩი. აია. მიდი 3-1 ბურთი არ გავიდეს. არ გამოვსტერდი, არ გამოვსტერდე. ბურთი როგორ გავიდა მან? აუ არა, შელისთან მოდი, არ მიმიყვანო ჩემო სუპერო. მაინც მოყვდი. კონი სენდის ნაცვლად რაიმე მძიმე არტილერი აქვს ჭირდება. აჯედი ტყვია დავხარჯე ნაი. აბა რა სახეში იყო ხელებს? ნერვები მეშლა. ნაის. მომეწონა. კაიო. ეგრე რა, ეგრე რა. აბა რა, ამაში მოსაგები საძარი. ყუთი, ყუთი, ყუთის გახსნა და მოვიწყლა. ნუ ყლაპა, ეგრე გემრია. გემრიელია და რა უქნა. მორტისი. გაიტანეთ რა ბიჭებო გოლი. ეს ის დღეს ჩვენ სტრიმზე ბევრი გუიანობამდე უნდა იყოს ჩემი გამოცანებით. წინაზარმეთ ყოლა. შენი გამოცანები კი, კი, შენ ქართულიც. გუიანობამდე რატო ანუ შენ აზრით დღეს ავიყვან რა 20-ზე ფენქს? არა, მაგის გამო ამიტომ ხო სკოლა. დღეს პარასკევია? პარასკევი ამჟამადია. ხო, რატო არა სკოლა? ნათლის გამო. აა, ხო 19-ია? აჰა, გასკები. აუ, მორტისმა გადაუარო. აუ, აუ. მაინც ვერ დავიჭერდით მე მგონი მაგურს. აუ, ერთ 11 მორტისი. მაინც უნდა მოიგოთ ეს ხელი, არ მაინტერესებს. მოკოდი შენი რამდენი HP აქვს? აბა მე ვიყო power 11, ხო არ მომიგებდა 1-1-ზე. ის გაჯეტიც დავახარჯე, სუპერიც და უსპამე აუტო აიმი და მაინც ვერ მოკვდა. აუ, აუ, ბურთი, ბურთი, რა შვებით? მარჯვენა მხარეს ყურა დღება, კაი, კაი. არ მომწონს რა ეს თამაში მართლა არ შემიძლი. სენდი არ გვინდა. მანა სენდი ფავორატს იყავს ხოლმე. რამე ძიმე ბრაულერი გვინ რაღაცნაირი. ლიონი არ ამგონი. არა შეიძლება? კაი, არ ვიცი იყოს. ყუთი გახსნა ისევ დამავიწყდა. ყოველ შემთხვევაში გამოვასწორე. მე შეცდომა. ეხვეწები ფენგი მომეცი. ფენგი მინდა. big box-ი გავხსენი ხო, მაგრამ ნაძვისხე აიღეთო? ეგ რამე ახალია? და მე გამომჩა საახალწლო განახლების დროს. თუ ფრენკი სკინზია საუბარი, ნაძვისხე რა უჭირავს ხელში? თუ რეალურ ცხოვრებაში მომხოვა ნაძვისხე აიღე ვერ მე? ჩვენი ნაძვისხე საკმაოდ დიდია. აა! არა, აღარ. აა, ნაძვისხე დაშალეთო, ეგი კითხა მიხვდი. აა, იმიტომ ნათლის ღებაზე ხო იღებენ ნაძვის ხეს. ჩვენ უკვე ავიღეთ, ხო? კი. ხათა შორის შაშა რო ჩავდი დიდი და რაღაც რო შეშვი უფრო წელს პირველ ხაზზე რო ჩავდი და დავხედა რო ძალიან ფიქსებს და თქვა. ას ბედნიერი ვიყავდა ეს ბოლო პერიოდი ისე ჩავდიოდი, ას ვიყურებდი და ახლა მენატრება, ახლა ხდები. ძალიან მე საერთოდ არ მიყვარს ახალი წელი. დეხა აღარ იქ. იმიტომ რომ ერთ წელს გვახლოვებს სიკვდილამდე, რო დაფიქრდი. ო, ეგრე ერთ წელს ანდრია დაბადების დღეს გაახლოვებს ყოველდღე. ხო, დაბადების დღეც არ მიხარია მე. ანუ დაბადების დღე გაქვს ერთხელ იბადები და მორჩა, ანუ ეგ არის შენი დაბადების დღე.
ყოველ წელს დაბადებისდღეს ჩემთვის არ უნდა აღვიჩვენონ. დაიბადე და მოჩემ მთელი ცხოვრება ყოველი ახალი ყოველი ერთი ახალი დღე შენი დაბადების დღეა, ყოველი დილა რა. და აღნიშნავს რა. ხო, მაშინ მთელი ცხოვრება უნდა აღნიშნო, ანუ. არა, აღნიშნოს. ყოველ დღე უნდა გიხაროდეს და არა მარტო შენ დაბადების დღეზე თუ გიხარია, საერთოდ. აი მოდი, ფილოსოფიურს საუბრები არ გვინდა, ფენგი უნდა ვიყვანოთ ასებზე. დოთი არ შე. ერთი ეჭვი, მოკვდი შენი. ნუ გგონი არ უს. აუ. ოპა, საღო? საღო, საღო მომეწონა. სამი ნომერი. 1 2 3. გაუმარჯოს, კარგად. ბურთი. რა ხდება? ბურთი. არა, მე მეგონა წავაგედი ხარ რატომას, მაგრამ 1-1. სენდის ახსოვს სხვა ბროლერი გვინდა, იმიტომ რომ რაღაც დიმეიჯი გვინდა უფრო, მე მგონი. ვაი მე როგორ ვერ შევაგდე მანდ? რა ცოტა დამაკლდა. ჩანდაბა. მიდი რა გეხვეწები. არა, მარჯვნივ დგები, გადადით მარცხნივ. მოკვდი ეგარი, მოკვდა. აი მე. არა, რა შვები. ეხუწები, მოკალი. ეს რა არის? აღარ მინდა ფენგის ანკლოს დააძი აქ აჩუა. დავიტანჯე. მე მითა მარტივა დავიყვანო, ყველა ხელს მიგებდე და ეგ რა შეიძლება ბიჭებო? ან power 11-ები არიან ისინი ყველა და როგორ უნდა ავიყვანო ეგრე მარტივა და არ ვიცი power 9-ები დაათებიო. შევედი და მოვედი აქ ვარ. დამიპასე. მიდი. გაიტანე. ვაი მე ხარ ვერ გაიტანე და სტუს რო დაეჭირა გავქიშდებოდი. და აი მართლა უკვე გავაჩერებდი სტრიმს, აი ნერვები მომეშლებოდა. Poco time tank plus Feng. Poco double tank-ით ვითამაშოთ და Feng-ი რამდენად ტანკია, არ ვიცი. Shen ajobebs tara aigo an rame damage. Okay. ჭამ და უფრო მომშივდა რო ვჭამ. უფრო მეტი მინდა ეხლა. არ მეყო. მიცმანდო. ანდა. აი, ვაზო დახარჯა სუპერი ბაზმა. მე ადო ხარჯავდი. მაგრამ გოლი გაგვიო აი ხა. არა, გადავრჩით. ან აი. დაუმარჯოს. ძმაო, კი არ დადაო. მე არამიშავს როგორც ყოველთვის. შენ უკვე მკვდარი ხარ, ამიტომ აღარ შეგეკითხები როგორ ხარ და შენც მოკვდები ბას. ბურთი. ბურთი. მადლობა. მაგრამ კაი დროსია, ანუ მოასწარით. გასოცხდნენ უკვე. ვის მოკვდა? აუ, ამას პოზიცია აქვს.
ამას პოზიცია. ო, საღო, მაგარი სუპერი იყო. ო! მაინც გავიდა გოლი არ და 3-ვეს კლაუდი. Come on, dude. მიდი. ბერბა, შეიძლება საკეთე. ფეხი ლამის თავზე დამადე, იცი? დამიდგი, კარგი სკამი და ვიქნები კომფორტულად. ეგ შენ გინდოდა აქ ჩდომამე კი არა? აუ, არ და აი ხო ხედავთ ხალხო რა ძლიერია ეს ბრაულერი და რანკოს დააძე მარტივად წინდა ვიყანო, აი ეს რა არის ვაგებთ. ნახე ის кайფობს და ინიმა იქი set emojis თუ რაც არის პინს გვიწერს და აუ, სად გამოვიყენე სუპერი შემთხვევით. ნახე დაინიმა იქი მენა кайფება. უნდა მოვიგოთ ეს ხალი, არ ვიცი როგორ. 20 წამიგო. აუ რა ცუდი სუპერი, კიკი ამ ხელს ეგეთი სუპერით მოვიგებ. მაგრამ რა გინდა ორი კაცი მოვკალი მე. ხალხი ბრაულს, ხალხო ბრაულსტარსი გადმოწერო? რავი, როგორც გინდა. რო ითამაშებ უფრო მოგეწონება დარწმუნებული ვარ. ეკრანი სულად ჩანსო, რა ჩანს სულად? რავი, მგონი ყველაფერი კარგად ჩანს. აუ, რანკოს 10 ფენგი მინდა. გავაკეთო. გავაკეთო. მართლა ტანკებით ხوار ვითამაშოთ. მაგალითად. და აღარ გინდა მოგბეჭდავ. ძალით ქაჩავ. ძალით არ ქაჩავ, მართლა მინდა რანკოს 10-ზე. უბრალოდ როვერ ვიგებთ, რა თქმა უნდა, მე მომბესება. ეს რა არის? ეკალია, მე რას მაძლევ? რაღაც გარეთ რო იყავი შეგერჭობოთ, გამომართ გიჟია ეს. ცუდი ტარავა რო. მაი შემარჭო მატკი. აუ არ ვიცი რა, არ მართლა არ ვიცი. არავინ არ არის ვინ რომ მოვიწვიო. როგორ გაიყვანეს ქრინი, გადაიყვანეს ქრინი კომპზე, გადამყვანის გარეშე, გადამყვანის გარეშე არ გადამიყვანია. გამოვიწარე გადამყვანი და ისემა გაზერებული ჩემი ეკრანი კომპიუტერში. შუაში მე რატო ვთამაშობ? ვერ გავიგე. კედელს რომ უყურო არა. მეტრო დასხი მე კედელს, ეს ღია ფერის კედელია. თვითონ ისწრება თქო. თვითონ როგორ ისწრება თუ არ დასვარე? გიგუნება და ციმაში ვარ, აქვია რაღაც ნახშირში ვარ ამოვლებული, რომ მივეყო და დავსვარო. ხო და მიეყუდე მე რეკაც, რას მეკითხო? ა მიეყუდე და ასვა? ჰმ. ნიტო კაი არგუმენტი იყო. ა ერთმა რიკომ მოგვიგო ყველას. ნაის, ნაის. მომწონს. უფს. ახე ის რიკო რეებს შვება. აუ, ეხა აუგიშდები. არა, რა, არა. ე, ბურც რა მოვიდა? დაინახე ის მომეჩვენა თუ კარში შევარდა და გამოვარდა. ანუ შენ დაკვირდი მაგ მომენტს? ხო და შენ თუ არ უყურებ, რას პასუხობ? ბურთი დავინახე, კარში შევარდა, გოლი არ გავიდა და გამოვარდა. უყურე და გამოვშტერდი, არა, ხო გეუბნები, უყურე და გამოვშტერდი. 1-1. უყურე და მეც ვნახე. ჰაჰა, ნუგმა მოგიგო. ჩემს ვინც მეთამაშება ჩემს წინააღმდეგ ყველა ნუგია, იმიტომ რომ მე ძალიან პროვა ხდებით რა და ეგ არც იყო აღსანიშნავი. აი ხო გეუბნებით, აი ვინ მომიგო? აბა მითხეთ, აი ვინ მომიგო? გადაუარე თუ არა? აბა რა ოქენი? 700 თასიანებში, იმენა მაგარი ვარ რა. 700 თასიანებში გადაუარე ყველას. What's up, Luka? გაგიმარჯოს, მოვი ხა თუ მოხვედი, მაგრამ უკვე ნელა მორჩები სტრიმს 2 საათი არა ვსტრიმავ და ბრაულერი რანკოს დაზე კი არ ავიყვანე, პირიქით ჩამოვიყვანე. რანკ 26-დან 25-ზე. და 27-ზე იყავ. მართლა? აა, ხო, რანკ 27-ზე ვიყავი და ჩამოვედი 25-ზე.
საღოლ, საღოლ სურჩ. რავი, მაგარი გაჯეტი იყო. ნაის. ასეთას გილოცავო, მადლობა, პრო. ჯიგარი ხარ. მენი დამსახურება ეს ყველაფერი, ასე რომ მეც გილოცავთ ამ ყველაფერს. შენ სახელს ეგ როგორ უყავი ბრაუსერში ფერებზე რომ გადადის არ ვიცი და შეგვიძლია მაწოლო. ბრაულ კლასი უნდა ქონდეს ნაკლები და მე გადავწყვიტე. მართალი ხარ. აუ ეს სუპერიც რო გამერტყა შელისთვის მესამე სუპერი ძალიან ლამაზი რაღაც იქნებოდა. ორი კაცი მოკალი ორი სუპერით და მესამეც რო სუპერით მომეკლა ძალიან. ე ენდრიუ ეწერა შელის. დავიჯერო ქართველი იყო, ანუ ხა ენდრიუ ქართული სახელი არ არის. ხო, მარა აწერიათ ხოლმე მე ქართველებს. თიმიდან გამოვედი შემთხვევით. შემთხვევით გამოვედი. შემთხვევით ინგლისურად როგორ არის accidentally, ხო? გამიტინე. ძალიან მიყვარხართ შენ და შენი დაო. მადლობელი, მადლობელი. ჩვენს გვიყარხართ. მადლობა. ყველა გამარტყა ტიპ. ბარბარესი ჩვენი არ, მაგარი იქნება მე მაგარი, მაგრამ არაფერს არ ვიცი. მე არ მითხრა რომ ჩემი დის არხი მე ვაკონტროლებ თუ უნდა თავისი ჩეკნოს და რაც უნდა ის დადოს. მიდი. სუპერია ვოფსე. ძალიან კაი. მე მეკითხები, ასტეროიდი ჩამოვარდა. მიდი. ოუ, აქ ძალიან ცუდი რაღაცები მოხდა. გადამყვანს რა ქვია, როგორ მოძებნა. გადამყვანს ქვია Avermedia. ან Avermedia არის თვითონ კომპანია, რომელიც უშვებს და მე Gamer Mini თუ რაღაც ქვია თვითონ ამ პროდუქტს. აი დო. დოთე ფილმა იკითხა? არა, რაღაცა. ვინ არტყობს ნამიოკებს? მე. შერაზე არტყო. არხის შექმნაზე არ მინდა კონტროლერად. ძარო მე ვერ მიხდიან. მე თქვი რაღაცა. და რა თქვი? რა თქვი? სხვაგან განსხვავებით არ უნდა ჩემი. ო ბარბარ ვერ მიხდი თუ ლაპარაკობ წესი არ მითხარი, ანუ ამიხსენი რა ლაპარაკობ, ვერ გავა. ნება. წესი არ მითხარი, თუ მეუბნები თუ არა და მაშინ არ მითხარ. დოთი არ მოხოდა წერ ნამიოკებს, ნუ უტყამო. ხო, და რაზე უტყამ? რაზე უტყან და ვიღაც არ დაწერე არხი შეგქმენ შეიძლება შეხო ხოთქვი რომ არ მინდა მე უკონტროლო არხიო. მერე? და მე ვთქვი რომ რა უნდა აკონტროლოს არხის ხმებისგან განსხვავებით თქო. თამა ამ გასკები ახლა მივხვდი რას და ნამიოკი, მაგრამ ის პატარა არის და ანუ მაგიტო ანუ უფრო უკეთესი იქნება რომ სხვა გაუკეთოს. იმიტომ რომ ანუ უფრო кай გამოასავლო ჯერ შეხა სად შე როაკეთო შენით მარტო ვიდეოები და სად მე რო დაგეხმარო ხდები ბევრად უკეთესი გამო. გაიჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ მიყავს. ბარბარე, გადი, ნერვებს მიშლი, შენ გამო ვერ ვიგებ, 0-0 არის, 2 წუთია ბრაულბოლს თამაშობ და ვიღაც ნუბებს ვერ ვიგებ, იმიტომ რომ შენ ხარ იდიოტი ბავშვი. ამათ ხა სახის გავაძრო. იდიოტი ეს. შუებიანიეს. ხოა ჩემი ეშვებით, ჩემი ეშვებზე წამოგაცვამ და შეკჭამ. წამოგაცვამ. და მერე ტვინს ვეღარ შეჭამ. სუპერი მინდა. ო, кайია, кайია. 1-1. გამოვშტერდი მეთქი ხა მან გოლი არ გაიტანოს. აუ, როგორ ვერ გავარტყი, 1 სუპერი მინდა, მადლობა. 15 წამი ბურთია იღეთ, ბურთია იღეთ. 1, 2, 3, წავედით. წავედით. აა, ჯანდაბა. სენდვიჩი აღარ არის უკვე, შეუჭამე. ეძინა მაგ საწყალზე. ერთი და
ეხა ხარისხი ხანფურდება ხან სწორდება რისი ბრალია უნდა დააყენო სეტინგებიდან ვიდეოს რო უყურებან ფილმს სტრიმში ანუ აუტოზე გიყენი ალბათ ხარისხი და როგორც ვიდეოებში ვიდეოების ყურებისას ხარისხი ინ თაყენენ ხოლმე 1080p-ზე ეგრე უნდა დააყენო ამ სტრიმზეც შენით მიუთითო და არ ითამაშებს ეგრე თავის მინარი პროფილო დუდი? კოი ჩხვენი აღ მიტო. ჩხვენი როგორ არა? აგ მალა პროფიცი მაგრამ აი კაი შავიწია. იმიან პატარა სხვა ხო პროფილში არ უჩანს ხო? არც ისე კაი იდეა იყო აქ სუპერის გამოყენება, იმიტომ რომ მე დერილს შეუფრინდი თვალებში, მაგრამ ოკეი. და გოლიც გაგვივიდა. ძალიან კაი. ძალიან კაი, ძალიან კაი. აი, ეხა წაგებები თუ გავაგრძელეთ 11-ისთვის მოურჩების დროს. ახლა რომელია 11-5. ბარბარე ტოპ პლეიერ. კი, ბარბარე თამაშობს ხოლმე Brawl Stars. კი, ვოპერაში განსაკუთრებით. აგარ ნუბი აღარ არის. აღარ ახლა საერთოდ. წოდება აღარ აქვს საერთოდ, იმიტომ რომ აღარ თამაშობს. წინა შეხედე, ორი ხალხი თამაში გამოვა. ძახლა თვალები კამიტალი. აი. აა. ოპლანგი ჩემი სუპერი. ერთი, ორი, სამი შევედით. აუ, ვერ დავეჯახე სუპერით. ჯანდაბა. და ეხა გოლი გაკვივა? არ მითხრა გეხოცები. ვიღაც ტომარ 753 გვიგებს, ვტერდები ეხა. ამ სტრიმს დადებო, არ ვიცი, შეიძლება დავდო. ძაღლ მაშინ ჩამაიყავ იმად, ჩემი ტიმას აღეთავ. შეიძლება გარეთ გასვა, რავი, ერთ-ერთ ვარიანტს გეუბნები. თავზე. ხო და მე დააფსკე. ხო და ოთახში, თავის ოთახში შეიყვნენ. ტიმები გვეკაიფებიან. სედ პინებს მიწერენ, ახლა ვიწერენ. აუმარჯოს სტრუ, კარგად. ნაის, მომწონს. მაგრამ ვთამაშობთ, ბიჭებო. და მოსაწყენი სტრიმია გავდივარო, ხედავ როგორ წენ, მე ვარ კონფორმატი გავდივარ. ირეკით, მისჭა. აკა. რა მოსაწყენი ნახერებს ვაკეთებ, ამას შეხედე. ნახე ბიჭოებს აკეთებს. წავედი. ეს სამკაცი გოლს ვეღარ გავიტან, ეხა ეგეთი რაღაცები არ შემიძლია. ჯერჯერობით. ვა, ჩემი და მიდის, რა კაია. ჩემ გამომივიდა. ძალიან კარგად, კარგად იყავი. ძალიან კარგად კი არა, ძალიან კარგი. ტვენი გამიბრუღე და ეხა მიდიხარ. აი, აუ, ნახერებს ვაკეთებ. აქამდე წასულიყავი, ავიყვანდი მაინც რან 30-ზე. ან საერთოდ არ მოსულიყავი. აი, ნახე, როგორც წახვედი, გოლი გავიტანე. ეხა მოხვედი და წავაგებ. აი, გეუნები უყურე, აი, იდექი მიდი და ეხა წავაგებ. აი, კარგად. მადლობა, რომ ჩემზე ზრუნავდოთ და გინდა რომ მოვიგო. დიდი მადლობა. ხო გეუბნები, შეუჩერებელი ვარ ამ თამაში, ვარ შეუჩერებელი, არ მაინტერესებს 700 თასიანებში ვიღაც რუსებს ხო უგებ. ხო და ვარ შეუჩერებელი, არ მაინტერესებს. ხო ისმის ჩემი ხმა, ხო და ეგრე კარგად უნდა იცოდეთ, რომ ვარ ამ თამაში შეუჩერებელი. ხა ხო ნერვოზი არ ჭირსო? ბიჭო, ნერვოზი მჭირს მართლა, იმიტომ რომ რან 30-ზე ვერ ამყავს ბრაულერი. 2 საათია ვერ ამყავს, კი ვერ, ანუ ვერ ამყავს, სხვა რაღაცა არის. ანუ ვერ ამყავს, მინუსში მიმყავს. დაჟე, ხო ხდები? ანუ რო არ ვიკლებდე თასებს და რაღაც ერთ ადგილზე ვჩერდებო და კიდე ხო, ანუ ვერ ამყავს, ვერ ამყავს, ანუ მინუსებში მივდივარ. მიდი ეგრე. აია, მომწონს, გონი მოვიხოდეთ რაღაც, ხო? გონი მოვიხოდეთ. ინტრიუ გაბრაზდა, თქვენ რა გონიათ? მოდი აქ მორტის. ინტრიუ გაბრაზდა. მოდი მემირაშავ, ხო შენუბო? გამომირაში, გამომირაშე. ბურთი მომეცით და მათ შევჭამ.
ამათ შეუჭამ სამივე. მოდით, ვინც გინდათ, მოდით. მოდით ამას ნაიპეთ ბიჭებოთ, ასები ამამატებინეთ, მომაგებინეთ. ბარბარე მოიყვანე. მოიყვანე რა ფრიზო. ბარბარე ძალხს ეთამაშება სუკიდიო, მერას ვაკეთებ ვინ ეძახის, ვინ არა. ხო და გადი, მართლა გეუბნები ვიგებ, შენ რაც გახვედი, ანუ ტივებს სახეს ვაძრობ. ბარბარე გადი გიხვეწები, ეხა შეიძლება. ეხა შეიძლება შური ვიძიო ძალიან ცუდად. ხედა? ნახე როგორ წიმოხვედი ჩემი ტიმეითი მოკვდა და გოლს იტანენ. გადი. გადი! გადი მეთქი. ბარბარე გადი. ბარბარე გადი. გიხვეწები გადი. გიხვეწები გადი. გადი. დამტოვე მარტო. კიკი აქ გოლს გავიტან. მადლობა რომ ასწრებ. ჩნური არ ჩამოაგდო. დაავგნა ძაღლი მაპატიე, მაგრამ აიყვანე ეგ ძაღლი ხელში და დატოვე აქაურობა მოვითხო. მე ამ ოთახის მფლობელი, რომ დატოვო ეს ოთახი, იმიტომ რომ მე მინდა ამ თამაში მოგება. ადი ბარბარე, ძაღლი ფეხებზე ძალიან ცუდ რაღაცებს გიშვება და ამაზრზენი არის ამ ყველაფრის ყურება. შეგიძლია დამტოვო. შეგიძლია არა, უნდა დამტოვო, მე მოვითხო ამ ყველაფერს. ვაიმე რა ცუდი სუპერი იყო. აუ რა კაია როგორ გამიცარდა. მიდი მიდი მიდი, აი ხა შენ გამო გოლი გამტის, ხედავ? გოლი გამივიდა. აი ხა მოვიგებ, აი რომ მიდიხარ მოვიგებ უყურე. აუ აუ აუ, არა არა. დერილს ერთიეზე ახლდან შანსი არ არის, ვერ მოვიგებ. კაია, კარგები ხართ ბიჭებო, მომწონს. კარგი დიფენსი იყო. კარგი იყო, მომეწონა. იმზი შეუჭამე, გავაქრე. ო ო ო ო, ხოლმე ძალიან ცუდად გამარტყა. ოკეი. აუ ხოლმე ჩემზე დიდი რეინჯი როა. აუ სუპერი ავავსე. 1 2 3. აუ ავაცილე, ეგ არ უნდა ამეცილებინა. ეგ სუპერი არ უნდა ამეცილებინა. და ეხლა მაგის გამო წავაგებთ. ჩანდობა. მიდი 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 10 წამში. არ ვიცი რას ვიზამთ. არა უცადოთ. მიდი ბრო. ჩანდობა. ნიკა შემოვიდა. დოთიაშულზე არის საუბარი, ნიკა ისაც აქ იყო. 4000 ლაიქამდე 300 ლაიქი გვაშორებსო. მიარტყითო. ბაზარი არა, დალაიქეთ სტრიმი, ვისაც არ გაქვთ დალაიქებული, ძალიან გამიხარდება. ოკეი. და მოვიგოთ რა, ისე არ შემიძლია. 11 საათი ხდება. შენ რო უყურებდი, მე ვამთავრებდიო. ო, ეს რაზე არის საუბარი, მეც რო გამარკვიოთ. რა სამთავრებდი, ჩემო ძმაო რო გითხრა. მე რო მოვდიოდი, თქვენ მიდიოდით, ძმაო, ეგრე კი არ არის. მაგაზე გამახსენდა ეგ ფრაზა. მოკვდი. სუპერი, ორივე მრავალს რო დავხარჯეთ სუპერი, ტყილა გავაფუჭეთ. შელი საშიშია. ვაიმე. აია. ხო ხედავთ ბრაულბოლზე რა ძლიერია ეს ბრაულერი, ძალიან მაგარია. სახეს აძრობ ყველას უბრალოდ. აქამდე უნდა მეთამაშა ბრაულბოლის შოუდაუნზე, რა მინდოდა თასებს რო ვიკლებდი. რა ჯანდაბა მინდოდა. არ ვიცი. მეც ეგ მაინტერესებს. ჯანდაბა. ეთყოდა რო გოლი გავიდოდა. ბარბარე ტვინს ვურყავს კაცო, წავიდეს. მოკვდი. შენ არ გეუბნები ენდრიო, აჰა, გასაგებია. ამდენი წაგება აღარ შემიძლია. მართლა აღარ შემიძლია ამდენი წაგება. ხალხო რა გავაკეთო, დავნებდე, მითხარით დავნებდე, არ მინდა ეს დანებება, არ არის ჩემი სტილი.
და როგორ დაუნებდი? თან ძალიან მინდა. თან სტრიმზე მინდა ავიყვანო რანკოს დაძე ვიდეოში მინიმუმ. Просто усад ჯობია რომ ავკაჩო. ალბათ პრობლებზე. რა ვიცი, თუ ბევრგან кайა, ზოგადად кай პრობლერიას თუ. ასე რომ არ ვიცი. Просто შო სოლო შოუდაუნზე შეიძლება ოღონ მეფს გააჩნია. მაგრამ შოუდაუნზე რა უხამი აღარ მაქვს პრობლერი საკაჩვის. აა, ვერ მიუსწარი. კაი. ვეცადე ყოველ შემთხვევაში. მიდი, 3 ერთზე ვართ, ბოლომდე. ბოლომდე შევედით. ბურთი მინდა. აა, მოუკვდი საერთოდ. კაი სუპერი იყო, მარა იმ ტარამაც კაი სუპერი გამოიყენა. აი, ჯეკისთან რატომ მივდივარ ახლოს, არ ვიცი, მაგრამ მოუკალით. მე და გრომმა, აი ეს. აა, მოკვდი. ო, გრომი ძალიან ოუფი ბრაულერია. და ფენგიც. სუპერი მაგ, წავედით. უუ! ძალიან кай სუპერები იყო. მიდი, ბრო. მიდი. შენია. ეს რა იყო? Nice try, bro. აი. სუპერი მომეცით ვინმე, მადლობა. ბურთი, ბიჭებო, ბურთი, მიდი ხა ჩამიგრიეთ კედლები. სად არის ბურთი დაუკარგე. ვერ მიხვდიცებ სად იყო. ნულია, უნდა მოვიგოთ ეს ხელი. ჯანდაბა. ჯანდაბა, გადი იქით, მორტის. ო, ვაუ, ჩემი გაჯეტი რა მხოლოდ დიმეიჯს აკეთებს. აია. მომწონს. მიდი რა, ბოლო შეტევა. იხვეწები, ბოლო შეტევა. მიდი, ეგ არის. ეგრე რა. კაი, 800-ზე ავიყვანოთ და სტრიმს ვამთავრებ. 800-ზე ავიყვანოთ და დანარჩენს ხვალ გავაგრძელებ, ან მერე ვნახოთ რა და როგორ ვიზენ. ხოლო უკვე დელისთან ერთად ავიყვან რანკოს დაზე, მარტივად უნდა ავიყვან. ასე რომ საუბრობთ ხვალ კიდევ იქნება სტრიმი. მოკვდი, ეგრე, მეც მოკვდი. აა, ხვალ, კი, ხვალ. არა, გთხოვ, არ დანებდეო. ხომ არა, ანუ აზრი არა აქ. აა, ამ თიმში გამიჭირდება 1000 თასი აყვანო. თან ძალიან გაიწელება მერე. დღევანდელი დღეც ამ სტრიმის გადამკიდე. რადგან ვერ ავიყვანეთ, კი არა, თავიდანვე დავიკელით თასები. სადაც გოგოებს თვალები შეყვარებული რომ არ ყავსო. ანუ მე არ მაქვს დიდად ინტერესი გოგოებში, არა, არც ბიჭებში არ მაქვს, მაგრამ ხვდები. მაგრამ მადლობა კომპლიმენტისთვის, მადლობა. რაღაცნაირად ცუდად ვარ გადანაწილებულები შუაში, უნდა თამაშობდეს გრომი. მე გვერდზე და მე რატო ვთამაშობ შუაში? აუ, თან წააგო სტუსთან. მოკვდი სტუ. ეგ არის, მოკვდა მართლა. აი. მოვედი. დაიმალეთ, მოვედი. ერთი, ორი, სამი.
და ეგ დაუმღამ კიდე ფენგით სუპერი ძირთადად სუ აუტო იმით უნდა გამოიყენო, აი ჯობია. აუტო იმით უფრო ეჯახები ვიდრე დამიზნები. 1 2 აა სუპერიც ვერა, აა რა ვაუსი. დარჩა, დარჩა სტუ. გაიპარა. გონი დღეს 800-ზეც ვერა ვიყვან სტრიმზე. აა ფენქს. საინტერესოა. აა ხო სკოლა არ არის, ხო იდეაში დღისითაც შეიძლება სტრიმი. ხო დღისითაც შეიძლება, მაგრამ დღისით არ ამგონია, საღამოს ჯობია. საღამოს 7 საათზე ხვალ რო გავსტრიმო. რას ფიქრობთ ხახო, ხვალ 7 საათზე რო გავსტრიმო და ხვალ გონთ ვეჭველი უნდა ავიყვანო. ვეჭველი. და ავიყვან კიდეც. დელიში ეჭვიც არ მეპარება. რო დამეხმარება და ამაყვანინებს. ანუ კაი ბრაულერები გვინდა და სწორედ თამაში და ეგ არის რა. ეხლა ტარა ჩემს კენ რატო მოდის? ანუ გასკებია. მორტისის ხარეს არ უნდა და თამაში. ოკეი. ცუდი სუპერი. ოპა ოპა, გრომა კარგად, კაი კაი სუპერი გამოიყენა. არაც კარგად არის შესული და ეს გოლი უნდა იყოს. მიდი, მიდი, გოლია. ეგ არის, აბა რა, აბა რა. სწორედ დავიძიებ ნახვამდის ყველასო. კარგად, აბა, მადლობა რომ სტრიმზე იყავი. სუპერი მინდა, სუპერი. აუ, აუ, არ ეგ ცუდი სუპერი იყო. მაგ აზრი არ ქონა პრინციპში. 1-1. ორი ო აუ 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 საწავედი. სუპერით მინდოდა ბურთთან დამიზნება და შემთხვევით აუტოემზე დამეჭრა, თუმცა როგორ არ ვიცი, ბურთზე უმიზნებდი და თუ მგონი ისე დაუმიზნე ბურთზე, უბრალოდ ბურთზე არ წავიდა. რაღაც უცნაური რაღაც მოხდა, ვერ მიხვდი. კამდე უნდა გამეტანა ეხა წესით ეგ გოლი. მიდი. გრომი შეცვალე დინამიკით. არა, არა. გრომი ძალიან მაგარია. ძალიან ძლიერია. ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ბრაულერია ეხა გრომი ამ თამაში. ამ ეტაპზე რა. ცოტა გენჩნევა, ვერ მიხვდი რა იგულისხმება მაგაში. ტარა, მორტისი და შელი. ნაის. ყველაზე მეტად მიყვარხარ იუთუბერებიდან. გაიხარე ბრო. ბევრს ნიშნავს, უმეს მადლობა. გაუმარჯოს ბიჭებო. აღარ შეკითხებით როგორ ხართ, იმიტომ რომ ვიცი რომ კარგად არა და გაბრაზდებოდით ესე მარტივად რომ გაუშვით გოლი. გეთახმები ენდრიო. რაზე მეთახმები, არ ვიცი, დამავიწყდა რა ვთქვი. ყველას უღრმეს მადლობა დადებითი კომენტარებისთვის, აი ძალიან ბევრი იწერება და ყველას უღრმეს მადლობა. მორტის რატო არ დაეჯახა სუპერი, ვერ მივხვდი. თუ დაეჯახა, არა, არ დაეჯახა. მოკვდი შენი. ვისა დიზლაიკებ დროზე და ალაიკე სტრიმი შე არასწორო. დიზლაიკები მაინც გაუქმეს YouTube-ზე. რავი ბიჭებო, მე გოლს გავიტან კიარა და ძალიან უაზრობას გავაკეთებ. ნაის. აქ ეძა გვია, მე მგონი ახლა გოლი. Mm-hmm.
ძან სულად ვითამაში. რანდობა მილა გავს თუ რა ხდება ვერ მე. ასე მაგარი ხა ინდრიუ მართლა გეფიცები. როგორ ვარ მაგარი ვერა მყავს ჰენკი რან კოსტაძე. ვერა და ვერა მყავს. მაგრამ უღრმესი მადლობა თუ ასეთი. რატო არ წავიდა ბიბიზე? ჩემი სუპერი. აუ გეხვეწები გავიტანოთ რა. ოუ, სად შეუგდო გოლი? მართლა არ მეგონა მან თუ შეიძლებოდა ეხა გოლი შეეგდო. საღოლდმაო, საღო. გაბრას და მორტისი. ჰავერ 11 მორტისი გაგვიბრას და გაჯეტი უკვე აღარ აქვს თუ არც ქონდა, არა ქონდა, ასკარტ უღონ დაღარჯა. აღარ აქვს. რავი, მე ვიჭებო, წავედი გოლს გაგიტანთ. აჰ, ან ვერა, მაგრამ მაინც გაგიტანთ ამ ხელში. ან ჩემი ტიმეიტები გაგიტანენ. მოდი ცოტას ავიხილები. ეგ არის. ეგ არის. აბა რა, ვამბობდი. გვასთაზე წავიდა ჩვენი გრომი. გავაგზელო. კაი, სანამ არ წავაგებ, იქამდე ვაგზელებ. მაგრამ წაგებით სტრიმის დამთავრება არ მინდა. როგორ მოვიქცი, არ ვიცი. კაი, გავაგზავნებ და როდესაც წავაგებ, მაშინ დავასრულებ სტრიმს. Yeah bro, finally. Finally we hit 800 trophies on Rocky and Brawlers Fang. მაგრამ 850-ზე რომ მყავდა. 850-ზე რომ მყავდა, აი მაგაზე რას ვაკეთებთ? მაგაზე რას ვიტყვით? ოი მე, რა ცუდად გავიდა გოლი. ძალიან ცუდად გაგვივიდა. აუ არა, ჯეკის ერთ-ერთზე ვერ უკაჩო. აიო. სუპერი მინდა, სუპერი. აუ, სულა დავხარჯე. აუ, არა, ძალიან მაგარი გაჯეტი აქვს ამ ბრაულერს. ჩუმჩუმად უკეთებ სხვა ბრაულერებს საკმაოდ დიდ დიმეიჯს. აი. 0-1. გონი ამ ხელის მერე მორჩება სტრიმი, ასე ვფიქრობ. აუ, უკვე მორჩა? გადავარჩინე, არ მჯერა. ორივე მოვკალი. ვაუ! ძალიან მაგარი ბრაულერია. ოუ, ძალიან მაგარი ბრაულერია, ძალიან მაგარი ბრაულერია, რა გავაკეთო. სხვას ვერაფერს ვერ ვიტყვი. ძალიან მაგარი ბრაულერია, მორჩა. ძალიან, ძალიან მაგარი ბრაულერია. არა. მოკალით, მოკალით, ეგ არასწორი. აიღე. ეგ არის, მოვიგეთ ეს ხელი. არ მჯერა, ეს ხელი მოვიგეთ. ნაის. ძალიან მაგარი იყო. ჩემს სახელს და გვარი თქვი გთხოვო. რატო წავიკითხე ეს კომენტარი, იმიტომ რომ არ მინდა ხოლმე სხვისი სახელს და გვარის ხსენება, იმიტომ რომ მე ყველა მაგას დაწერ, ჩემს სახელს და გვარი წაიკითხე, ჩემი სახელი წაიკითხე და მაგრამ მაინც ჯიგარი ხარ ბრო. არ გეწკინოს. აი. მიდი. მიდი მოკვდი შენი, თუ არ მოკვდები მე მოკლავ შენი, თუ არ მოკვდები, მაგრამ ეგეთი ღილაკი თამაში არ არსებობს, რომ დააჭირო და შენით რომ მოკვდე. იდეაში ოდესაც ინდრიუ მოდის შენთან, მაგას ქვია ეგ ღილაკი, მაშინ გერთვება. კაი. ბიბი ჩუმად სულად გვეპარება, მაგრამ მოკვდებ, არ არის პრობლემა. და ეხლა მეც მოკვდები, მაგრამ სუპერი მაინც ავავსე. რასაც უაზროდ დავხარჯავ, ძალიან კარგად. რა ცუდად წინავთ თქვენ, ნუ ბებო.
ხო თქვი ცუდი სუპერი იქნება თქო, მაგრამ მაინც გავანადგურე. გოლია. გოლი არ მაინტერესებს, ეს არის გოლი. აბა რა. ან кай. ენდრიუ არ წააგო. ვეცდები, მეც მაგას ვცდილობ მაქსიმალურად რომ მოვიგო, მაგრამ რაც უფრო მეც ვცდილობ, მე მგონი უფრო ვაგებ. არა, ეხა უფრო ვიგებ, მაგრამ მაგამდე ძალიან სულა დავიკელით ასები. რისი აღნიშნაც რთულია. გამოგრჩეს და გოლი რატო გაგვივიდა? დავასრულო სტრიმი. აუ არა, ძალიან მინდა რანკოს და თიფინგი. ვერ ვეგუები წაგებას. მოგებით მაინც დავასრულო სტრიმი. წაგებით ვერ დავასრულებ, არ შემიძლია. დამარცხებული ვერ გამოვალ ამ ბრძოლიდან. ოკეი. მოდით, ბიჭებო, თქვენთვის სურპრიზი მაქვს. ფილმის ყურებას თუ აპირებთ, შეგიძლიათ ჩემი პოპკორნი მიირთვათ, საკმაოდ გემრიელია. თითო ნაჭამი 1 დიმეიჯს აკეთებს კი არა და 500 დიმეიჯს აკეთებს თითო პოპკორნი, ასე რომ საინტერესო იყო. ინტერესო იყო, მომეწონა. მოვედი როზა. აბა რას მიკეთებ როზა? არა, რას მიკეთებ? არც არაფერს. ბოტი ხარ, ნუბი ხარ, იდიოტი ხარ. ჩემსავით. აი ესეთი кай ხელი იყო და ისე სწრაფად მოვიგეთ, რა, მეორეც უნდა ვითამაშო რა. არ მეყვა, არ მეყვა. ვერ შევიდგი დღეს ფენგით თამაში და ვა 100%-ია ბატარია, ნაის ტელეფონის. სამწუხაროდ თან დატიმოთ თან ისე თამაში არ შემიძლია ამ ეტაპზე. მე სპეციალური გადამყვანი უნდა ვიყიდო კიდე. და მე როგორ უფრო დიდხნიანი სტრიმები იქნება ხოლმე, მაგრამ რამდენი ხანს გამიზულა 100%-იანმა ბატარიამ რომ ნახო. 2 საათი და 36 წუთი არა სტრიმავ. საინტერესოა. კაგი, ეს მართლა ბოლო ხელია უკვე, ეს მართლა ბოლო ხელია. ნაის და ბოლო ხელს მოვიგებთ. ბოლო ხელი უნდა მოიგოთ, არ მაინტერესებს. ეგრევე სუპერი, აგრესიულად თამაში, არ მაინტერესებს. და უაზროდ სიკვდილი. და ეხა გოლიც გაკვირვა, იმიტომ რომ ენდრიუ მითამაშა ძალიან უაზროდ. არას შედავს რატო ვესვი, არ ვიცი. მეც ეგ მაინტერესებს, თქვენ არ შემეკითხოთ. მოკვდი შენი. კაი, 1-1. დაუძაბეთ. საინტერესოა. დაძაბული ხელის მოგებაც კიდევ უფრო საინტერესოა. კაი, კიდე ერთი ხელი. მოვიგოთ და ისე. რა ტელეფონი მაქვს და რაღაც უაზრო 600 ლარიანი ტელეფონი აქვს. Xiaomi-ს თუ Xiaomi-ს, რა როგორ ეძახით თქვენ? არ ვიცი. Ну, რაც არის. Mi A3 არის მოდელი. მარა ახლა ტელეფონი დავთამაშოთ, რა თქმა უნდა. აი, მიდი გამონადგურე მე სუპერ საბავშვებ. ბურთი დაგავიწყათ ბიჭებო, რავი, მაინც შეგახსენეთ. ჩემი ხმა თუ გესმით. აქ სუპერის დახარჯვას აზრი არ აქვს. ვა! უკვე აქვს აზრი. უკვე ქონდა აზრი. მოიგებ თუ წააგებ, დაასრულე, დავიღალეთ. ანუ ტიპი ისეთი ჯიგარია, ალბათ იმდენად ერთგული გამომწერია, რომ ისე არ გადის სტრიმიდან თუ არ დავასრულე. შენი სტრიმი დაამფარო, თორე არ გავალო რა. აი ხარ, ზმო, ჩვენ ახლა მოვიგებთ ამ ხელს, არაა პრობლემა და დაგასვენებ. მე ბიჭებო, მოვიგოთ ეს ხელი. აი, მაინც და მაინც მარჯვნივ რატო დაუტყი? ხო შემეძლო მარცხნივ დამერტყა, მაგრამ არ ვიცოდი, მან თუ დასპაუნდა ბაზი. მაგიტო დავარტყი მარჯვნივ. აი, ერთ-ერთზე მომიგებ ჯეკი, ეგ ვიცი. არ მისწავლებ მაგდენი. არა. ჩანდობა. ბაზი ძალიან აგრესიულად თამაშობს. აგრესიულად უპასუხა.
ენდრიუმაც გაანადგურა, მორტისი ცუდა ჩემოვიდა და მორტისმა ყველას გადაუარა და მათ შორის ენდრიუსაც ვერა. ბუმ! შაკალაკა ტაკალაკა, ეგ არის. Let's smacking go. აბა რა. ხო მაგარი გოლი იყო, აღიარეთ, აი ხო ვინც დაიღალეთ რელაქსაცია, ხო განიცადეთ ამ გოლის მერე. Satisfying moment, ხო იყო? იყო. ამათ ვანახებს ეს ამ მორტის რაუნდო და წეღან. უი, ეს გოლი აიდიაში არ მქონდა გაცვლილი, თუ მარა რო გასულიყო არც ეგ არ იქნებოდა პრობლემა. მან სამწუხაროდ ვერ გავიტანეთ. بس მიდი გამოიყენე სუპერი. არა, მოდი გამოიყენე. მოდი მორტის ჩემთან. აი ხა გამომიდა შე ტვინმე. მადლობა ძმაო, რავი ჯიგარი ხარ. ეხვეწები მოვიგოთ რა ეს ხელი. აი გოლი იყო. ეხვეწები. ეხვეწები, გეხვეწები. არ მიულფურდა. بس მარა გააკეთა. ა ძალით გააფუჭა თავისი გაჯეტი, არ უნდა და გამოყენება, მაგრამ რატო? არ ვიცი. кай пасия, ვიცი, მჯერა кай пасия. ჩანდაბა. აა, ხოწები არ წავაგოთ რა. ეხვეწები. მიდი ბოლომდე. გოლია. მიდი. აა. დღეს ყველაფერი არის ჩემ წინააღმდეგ, რა გავაკეთო? ჩანდაბა. კიდე ერთი ხელი. უნდა მოვიგო და ისე ვასრულებს სტრიმს, არ მაინტერესებს. ძალიან დავაგვიანეო, იდეაში კი ძალიან დავიანე, ხა ერთხელს მოვიგებ და სტრიმს დავასრულებთ, მაგრამ შეიძლება სტრიმი დარჩეს არხზე და მერე ნახე თუ დაგაინტერესებს. თუმცა რანკოსტაძე სამწუხაროდ დღეს ვერ ავიყვანეთ, მაგრამ ხოლა ავიყვანთ. დამიცადეთ, ხოლა ავიყვანთ. ხოლა საღამოს ვიცადე სტრიმი იქნება, ნუ იმაინც დავაანონსებ ხვალდილით რომ საძე იქნება და თქვენ ყურადღებით იყავით. დღეს დამოვიწყეთ ანონსები ვიდეოში არც ვაპირებდი დღეს გასტრიმას, რადგან დელივერი თამაშებდა დღეს. და შოუდაუნზე გავრისკე და ცუდადაც გავრისკე დავიკლეთ ასები, მაგრამ ხოლა ბრაულბოლზე ავიყვანთ რანკოსტაძე დელისთან ერთად. დამიცადეთ. ოპა, ესე უნდა დავასრულოთ სტრიმი, დამიპასე ბურთი, აი ტრიკშოტი. ამ ტრიკშოტი აღარ იყო აუცილებელი, სარიელ კარში მით უმეტეს. ნაის. და სუპერის უაზრო დახარჯო. იმედია მოვიგებთ ამ ხელს. ну ჯერ არა, მაგრამ მოვიგებთ. გამიცადეთ. 1 2 3 მოკდი. кайა ბურთი, მადლობა. აი, არაუშავს. 100% მოიგებო. კი, მეც ვიცი. დღესაც არ დღეს არ მეგონა იდეაში 100% თუ ავიყვანდი ამ პროგრესს რანკოსთან, იმიტომ რომ გონებოდა 100% რაღაც, ავიყვანდი. მოკდი. შენც? რავი, მე წავალ ახლა გოლს გავიტან, ბიჭებო. არა პრობლემა. 1 2 ჰობა. კარგად დავაფეიკე, მაგრამ მაინც გავიტანე. აბა რა. მოდი, აი ესეთ ლამაზ ფონზე, ნუ ლამაზი არ არის აშკარად, მინუს რამდენი თასი არ ვიცი, 850-ზე ვიყავით, მინუს 41 ალბათ. თუ სტრიმი 820. ა თამნელზე მიდევს. რამდენი თასით დავიწყეთ თამაში, ეხავე გეტყვით. ახლავე გეტყვით. მოდი გრამდი გვაწურადაც ვისაუბროთ. 824-ზე მყავდა სტრიმის დასაწყისში და 2 საათია. 2-ის კიდე მეორე დასაც გამოვიყენებ, არაუშავს. 2 საათია და 44 წუთია რა სტრიმა, ანუ 2 საათი და 44 წუთი დავიკელი 20 რამდენი? მოიცა მათემატიკა. 24-9
15. დავიკელით 15000 სოფლიო რეკორდი. მომიხსენით, გელოდებით. მადლობა ყველას. უღრმეს მადლობა ყველას, ვინ სტრიმზე იყავით. ბარემ 1000 კაცი ვართ და გეხვეწებით, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და ამ სტრიმით ოდნავაც თუ ისიუნეთ, ან ცოტა ნერვები მოგეშალათ ჩემსავით, რადგან პრობლემები ვერ აიყვანეთ რანკოს და აძე, რომელსაც აუცილებლად ავიყვანთ. დაუნფოლოვეთ ინსტაგრამზე. დიდი მადლობა, ანუ დაუნფოლოვეთ ინსტაგრამზე, ვისაც ინსტაგრამი გაქვთ, რაღაც კითხვებზე კითხვებზე ვცემ პასუხებს და კითხვები შეგიძლიათ დამიწეროთ ინსტაგრამ სტორიზე და გიპასუხებთ თუ საინტერესო კითხვა იქნება. ასე რომ მადლობა ყველას, ვინ სტრიმზე იყავით და ხვალ დილით დავაანონსებ თუ რომელ საათზე იქნება ხვალ საღამოს სტრიმი და აუცილებლად ავიყვანთ იმ სტრიმზე. Thanks, რანკოს დაძე.